BMG საქართველოს სოფლიო ჩემპიონატს უმასპინძლებს. დიახ, საქართველოს თავისუფალი სტილით სრიალში, თხილამურსა და სნოუბორდში 2023 წლის სოფლიო ჩემპიონატის მასპინძელი ქვეყანა გახდა. ეს ასევე დაადასტურა თავის ოფიციალურ Facebook გვერდზე პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა. გადაწყვეტილება გუშინ ღამით გახდა ცნობილი. ეს არის პასუხი იმ განაცხადზე, როცა საქართველოს სოფლიო ჩემპიონატი საქართველოში ასე ვთქვათ ჩატარებაზე, კერძოდ კი ბაკურიანში ჯერ კიდევ გასულ წელს შეიტანა. ყველას გილოცავთ, ეს ძალიან დიდი და კარგი ამბავია, დილამშვიდობისაა. 18 მაისსაც გილოცავთ, მზიან და მშვენიერი გაზაფხულის დღეს მთელ საქართველოს მის არაჩვეულებრივ და იმედი მაქვს საქმიან საზოგადოებასაც. მოკლედ, რამდენიმე სიახლე მაქვს თქვენთვის. მიუხედავად იმისა, რომ ამ პერიოდში საკმაოდ ძიმევნებები იყო, რამდენიმე საინტერესო ამბავი გავიგე, რომელიც მინდა დილიდან გაგიზიაროთ. ერთ-ერთი მათგანია, რომ პატრულმა პატრული დააჯარება. ეს ამბავი რუსთავში მოხდა და სანამ 250 ლარიან საჯარი მოქვითარს ფორმიანი სამართალდამცველი კოლეგებისგან მიიღებდა, ყველაფერი ასე დაიწყო. 15 მაისის მშვენიერი დილა იყო და რუსთავში ალბათ საკუთარ კვადრატში ან სულად სვის კვადრატში მოსიარულე საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი და სატვირთო ავტომანქანა ერთმანეთს შეეჯახნენ მშვიდობიანად. მხოლოდ ჟესტის ამბავია. მოკლედ ადგილზე სიტუაციის გასარკვევად სხვა საპატრულო ეკიპაჟი მივიდა. ამბავი გამოიკითხა, ოქმით შეივსო და ავარიაში მონაწილე საპატრულო მანქანის მძღოლი დააჯარიმა კიდეც. ანუ საკუთარი კოლეგა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ფაქტზე გამოძიება ადმინისტრაციულ სამართალდამღვრელთა კოდექსის 125 მუხლის მე-10 ნაწილით დაიწყო. ასეთი ამბებია. ერთი სატელეფონო ზარით და სწრაფი გადაწყვეტილებით კი რაჭველი დათვის ბელი თბილისელი გახდა. როგორ? მოგიყვებით. ცაგერის მუნიციპალიტეტის სოფელ ოყურედან მოქალაქემ დარეკა, რომელმაც განაცხადა, რომ ტყის პირას დათვის ბელი იპოვა. გარემოს დაცვითი პატრულირებისა და სწრაფი რეაგირების განყოფილების თანამშრომლები მითითებულ ადგილზე დაუყოვნებლივ გავიდნენ და დაახლოებით 2 თვის საქართველოს წითელ ნუსხაში დაცული მურა დათვის სახეობის ბელი იპოვეს. ბელს არავითარი დაზიანება არ აღენიშნება და მისი ასაკიდან გამომდინარე ბელის ველურ ბუნებაში გაშვება მიზანშეწონილი არ იყო და დეპარტამენტის თანამშრომლებმა ბელი ცაგერიდან თბილისში ჩამოიყვანეს და ზოოპარკს მიაბარეს. ჯერ უსახელო დათვს ყოველ შემთხვევაში დედაქალაქში დროებით ჩაასახლეს. თბილისის ზოოპარკი დათვების რეაბილიტაციის პროექტს ახორციელებს, ალბათ იცით და რაც დათვებისთვის შესაბამისი გარემო შექმნას გულისხმობს, რომელიც მათ ბუნებრივი ქცევის გამოხატვის მაქსიმალური შესაძლებლობა ეძლევათ, ხოლო როდესაც მიბარებული დათვის ბელი მზად იქნება, მოხდება მისი ველურ ბუნებაშიც დაბრუნება. აი ესე ჩემო ბატონო, ასე გაქალაქელდა ჩვენი რაჭული დათვი. გუშინ რაჭიდან შორს არ წავიდეთ, ქართული ღორის პირველი ხორცპროდუქტების დამზადებული კერძების პრეზენტაცია დეგუსტაციაც მოეწყო. ეს ღირსშესანიშნავი ამბავი აგრარული უნივერსიტეტის კულინარიის აკადემიაში საპარტნიორო ფონდის ქართულ-ესპანური კომპანია Native Georgians-ა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო ცენტრის ერთობლივი ქართული მთის ღორის გადარჩენის პროექტის ფარგლებში მოეწყო. დეგუსტაციიდან გამოჟონილი მოკლედ გამოჟონილი ინფორმაციით ქართული ღორის ხორცმა მოწონება დაემსახურა 5 ეტაპიანი პროექტის პირველი ეტაპით რაჭაში სოფელ ღარში ევროპული ტექნოლოგიებისა და სტანდარტის ღორების ფერმა ივნისში უნდა გაიხსნას, რომლის ღირებულება $750,000-ია, საიდანაც ფონდის თანამონაწილეობა საპარტნიორო ფონდზეა საუბარი $350,000 შეადგენს. მათივე ცნობით, ანუ საპარტნიორო ფონდის ცნობით, პროექტის მეორე ეტაპის ფარგლებში დაგეგმილია 1200-მდე დედაღორის მოშენება და ფერმების მშენებლობა საქართველოს 9 რეგიონში. აი ესეთი ამბავია. ახლა რა ვიცი.
დავით საგანელიძე მე რომელიმე ჩვენს ეთერში მაინც ყურადღებით იტყვის, რომ მარტო რაჭველებზე ფილმების გადაღებით რატო გაინტერესებთ. ამასობაში კომპანია ჯიგიტი შეწყიდვების სააგენტოს შავსიაში მოხვდა. მიზეზი ტენდერით აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობა გახდა. 70,000 ლარის ღირებულების ტენდერი სატყეო სააგენტომ გამოაცხადა, რომლის ფარგლებშიც ჯიგიტს 1175 კუბური მონიშნული მერქნის მოჭრა და დასაწყობება ევალებოდა. კომპანიამ ასევე ვერ შეასრულა მოთხოვნები სატყეო სააგენტოს მეორე 77,000 ლარიან ტენდერში, რომელსაც ასევე მონიშნული ხეების მოჭრას ითვალისწინებდა. მოკლედ ხის მოჭრას რომ დაიწყებ, მერე კომპანიას ჯიგიტს რომ დაარქმევ, მერე ტენდერში რომ გაიმარჯვებ ჯიგიტი და მერე რომ ვერ შეასრულებ და მერე შავსიაში რომ მოხვდები. როგორ ჯიგიტები არიან, ეხა ერთ ნამდვილ ჯიგიტს მოусმინოთ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ვიდეოდან, რაც კი YouTube-ზე ატვირთულა. Во-первых, надо правительство. Не нужна она такая правительство. Потом нам не нужно это самый госсовет. Вот сейчас всякие люди идут на выборы. Учителя, ученые, что это такое? Одной болтовней занимаются. Пусть они не идут на эти выборы. Должны деловые люди идти. Вот я убежден, вот так убежден, что деловые люди должны быть там, в парламенте везде. Мы должны решать судьбу Дагестана. Ну, во-первых, надо... Холод საქმიანებიო. ყველაზე საქმიანებიო. და მოდეკით ახლა ჯერ საქმე გამოაჩინეთ და მე ნახეთ რა ამხელა პერსპექტივები იშლება. აი ამის მერე ახლა ცოტა რთულია მე მარტო გავუძღვე გადაცემას და დროა ნელ-ნელა ანა ლაპიაშვილი შემოვიპატიჟო ეთერში. ისე ანა იცოდი თუ არა რომ სრულიად შეიცვალა და გამკაცდა კანონმდებლობა ხის ჭრაზე. დილა მშვიდობის გიორგი მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. არათ ვიცოდი როგორც აწყობდი რეალურად დღევანდელ ეთერს, ამასაც კარგად ვადენებდი თვალს და მოვემზადე შესაბამისად ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შეტანილი ცვლილებების ამონარიდით, რომელიც სხვათა შორის დღეიდან შევიდა ძალაში. სახელმწიფო ტყის ფონდის მიწებზე ხე-ბუჩქნარებისა და ტყის კულტურების, ტყის სანერგეებისა და პლანტაციებში ნათესების ან ნერგების მოსპობა ან დაზიანებაზე, რამაც შესაძლოა მათი ზრდის შეწყვეტა გამოიწვიოს, 500 ლარიან ჯარიმას ამტკიცებს. ნაცვლად 200-დან 400 ლარამდე ჯარიმისა. დაცული ტერიტორიების დადგენილი საზღვრების ფარგლებში კი მერქნიან მცენარეთა უკანონო გაჩეხვა და დაზიანება 1500 ლარის ოდენობით ჯარიმას გამოიწვევს. ესეც გაზრდილი მაჩვენებელია, თუ გავითვალისწინებთ, რომ აქამდე 400-დან 500 ლარამდე იყო ჯარიმა. იგივე ქმედების ჩადენა უკვე სახელმწიფო ნაკრძალის, ეროვნული პარკის, ბუნების მკაცრი დაცვის ზონის, ბუნების ძეგლის, ბიოსფერული რეზერვატის ბირთვის, ანუ ბუნების მკაცრი დაცვის ზონის, მსოფლიო მემკვიდრეობის უბნისა და საერთაშორისო მნიშვნელობის ჭარბტენიანი ტერიტორიის დადგენილი საზღვრების ფარგლებში, ანდაც საქართველოს წითელ ნუსხაში შეტანილი სახეობების მიმართ დასჯადი არის 2000 ლარიანი ჯარიმით, ნაცვლად 500-დან 600 ლარამდე ჯარიმისა. ჭეშმარიტებას ვაღადებთ, ჩემო ანა, ნამდვილად, ასევე სახელმწიფო ტყის ფონდის ტერიტორიაზე სათანადო დოკუმენტების გარეშე ხე-ტყის დამზადება ან ლიცენზიის გარეშე სამონადირეო მეურნეობის მოწყობა 500 ლარის ნაცვლად 1000 ლარის დაჯარიმებას იწვევს, ხოლო იგივე ქმედების განმეორებით ჩადენის შემთხვევაში პირი 2000 ლარით დაჯარიმდება. ამასთან და ყველამ უნდა გაითვალისწინოთ, ყველა აღნიშნულ შემთხვევაში მოხდება სამართალდამღვევის იარაღისა და სამართალდამღვევის ობიექტის კონფისკაცია. ესე იგი სასყიდლის გარეშე ჩამორთვება. მოკლედ, აი ესეთი ამბავია, რაც მონადირეებმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ. მე და ანამ კი როგორმე ახლა უნდა მოვახერხოთ და მოუყვეთ მაყურებლებს უფრო ღრმა საქმიანი ვითარებისკენ რომ დაუბრუნდეთ, მაინც არსებობს თუ არა ყველაზე მიმზიდველი ვაკანსიები საქართველოში, რათა ნამდვილი ჯიგიტები დაიზარდნონ და არა ხისჭრელები და ეგებ და რაიმე გამოვიდეს ამ ქვეყნას. ამასაც მივხედავთ აუცილებლად, მით უმეტეს რომ ძალიან განახლებული და ძალიან საინტერესო ინფორმაციები გვაქვს. ბოლო 6 თვეში თბილისში 5674 ვაკანსია გამოცხადებული. სოციალური მომსახურების სააგენტოს და ევროკავშირის კვლევის მიხედვით, პროფესიათა შორის ძირითადად დაბალკვალიფიციური კადრების საჭიროების მქონე პოზიციები ჩნდება, რომლებზეც საშუალო თვიური ანაზღაურება მცირეა 350-დან 500 ლარამდე, თუმცა ეს მაინც კარგი შესაძლებლობაა. გამოკითხვაში მონაწილე ორგანიზაციებში ყველაზე
დაბალი ხელფასი 50 ლარი ფიქსირდება მედიცინასა და საკვების წარმოების სფეროში. საშუალოდ კი ორგანიზაციები მინიმალურ ხელფასად 326 ლარს მიუთითებენ. ყველაზე მაღალი მინიმალური ხელფასი კი მშენებლობაშია და ის 700 ლარს შეადგენს. ყველაზე მაღალი, ოღონდ მინიმალური. მაქსიმალური ხელფასი თბილისში გამოკითხულ ორგანიზაციებში საშუალოდ 7447 ლარია და მათგან ყველაზე დაბალი ზღვარი მაქსიმალური ხელფასი არის 1323 ლარი. ნავთობპროდუქტებით ვაჭრობის სექტორში, ხოლო ყველაზე მაღალი მაქსიმალური ხელფასი 12229 ლარია, ოღონდ ეს მედიცინაში. რაც შეეხება აჭარას, ცოტა თბილისსაც რომ გავცდეთ, ყველაზე მაღალანაზღაურებადი ვაკანსია აჭარაში არის ფასადებზე მომუშავე მღებავების პოზიცია, სადაც თვიური ანაზღაურება 7000 ლარს შეადგენს და უკავშირდება იმ მაღალ რისკს, რაც ამ საქმიანობასთან არის დაკავშირებული. მაღალანაზღაურებად პოზიციებს შორის არის ასევე სამოქალაქო მშენებლობის ინჟინრების და მშენებლობების პოზიციები, აქ საშუალო ანაზღაურება 3400 ლარია, კომპიუტერული ტექნიკის სპეციალისტ პროფესიონალების საშუალო ანაზღაურება 2250 ლარი გამოვიდა და პროდუქციის გასაღებისა და მარკეტინგის განყოფილების მენეჯერების საშუალო ანაზღაურება 1355 ლარს უტოლდება. ცხეთამთიანეთის რეგიონში გამოკითხული 16 ორგანიზაციიდან კი 7 ორგანიზაცია მომდევნო 6 თვის განმავლობაში გეგმავს, რომ 48 ახალი კადრი აიყვანოს და აქედან 30 ვაკანსია მიმტანებზე და ბარმენებზეა. ყველაზე დაბალანაზღაურებადი პროფესია კი დამლაგებლის არის, სადაც დამსაქმებლების საშუალოდ 180 ლარის გადახდას ითვალისწინებენ. დაბალი ანაზღაურებით გამოირჩევა მომხმარებლებთან მომუშავე მოსამსახურეების ხელფასებით საშუალოდ 300 ლარის ოდენობით, ვაჭრებისა და მომსახურების სფეროში ასევე არაკვალიფიციური მუშების საშუალო ანაზღაურება 300 ლარია, არაკვალიფიციური მუშების შემთხვევაში 391 ლარს აჭარბებს, ასევე ეს ანაზღაურება მიმტანების საშუალო ხელფასი კი 450 ლარს უტოლდება. კვლევის შედეგად ასევე გამოვლინდა, რომ ყველაზე მაღალანაზღაურებადი ვაკანსია მცხეთა-მთიანეთის რეგიონში არის ელექტრონული მოწყობილობების მექანიკოსი ამწყობი, სადაც დამქირავებელი 2000 ლარის ანაზღაურებას თავაზობს დასასაქმებელს. პარადოქსულია ისიც, რომ ამ პოზიციებზე ანაზღაურება გაცილებით მაღალია, ვიდრე მაგალითად მენეჯერების ვაკანსიაზე, სადაც საშუალოდ 1000 ლარს გადაუხდიან დასაქმებულს. აი, კახეთს რაც შეეხება, აქ გამოკითხვაში მონაწილე ორგანიზაციებში ყველაზე დაბალი ხელფასი არის 100 ლარი დაფიქსირებული და ეს სფეროებია მედიცინა და სოფლის მეურნეობა. ყველაზე მაღალი მინიმალური ხელფასი კი კახეთის რაიონში 375 ლარი ფიქსირდება და ის მშენებლობაშია. საშუალოდ კი ორგანიზაციები მინიმალურ ხელფასად 262 ლარს მიუთითებენ. მაქსიმალური ხელფასი კი საშუალოდ 3191 ლარია. ყველაზე დაბალი ზღვარი მაქსიმალური ხელფასისა არის 500 ლარი სოფლის მეურნეობაში, ხოლო ყველაზე მაღალი მაქსიმალური ხელფასი კი 7000 ლარით განისაზღვრა, ეს მედიცინაშია და ესეც კახეთის რეგიონზე ვსაუბრობთ. კიდევ ერთი კვლევა გვაქვს და მასაც ცხადი ანასთან ერთად გავშლით. თბილისში ბოლო 6 თვის განმავლობაში გამოცხადებულ ვაკანსიებს შორის ჯამში საუბარია სადღაც 5674 ვაკანსიაზე. რაოდენობრივად ჭარბობდა პოზიციები არაკვალიფიციურ და დაბალკვალიფიციურ კადრებზე, გამყიდველებზე, პროდუქციის დემონსტრატორებზე 1524 ვაკანსია იყო ჯამში, არაკვალიფიციურ მუშებზე 880 ვაკანსია, მომხმარებელთან მომუშავე პერსონალზე, ვაჭრობის სფეროს არაკვალიფიციურ მუშებზე და ასე შემდეგ. მოთხოვნილ კადრებს შორის ასევე გვხვდება სპეციალური განათლების საჭიროების პროფესიები, შემდუღებლები, მჭედლები, ზეინკალ მეხელსაწყოები, სამრეწველო საწარმოს ოპერატორები, მზარეულები, მექანიკური მოწყობილობის ტექნიკოსები, ელექტრონული მოწყობილობის მექანიკოსები. მაღალკვალიფიციური კადრიდან მოთხოვნა ასევე იყო მენეჯერებსა და ექიმებზე. თბილისში გამოკითხული ორგანიზაციებიდან 38 მომდევნო 6 თვის განმავლობაში 2129 ახალი თანამშრომლის აყვანას გეგმავს. ოღონდ ეს მხოლოდ გამოკითხული ორგანიზაციებია, წარმოდგენა რომ არ შეგვექმნას, რომ მხოლოდ ამდენი ადამიანი დასაქმდება მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში, ამ მხოლოდ ამის შესაძლებლობა არსებობს. ვაკანსიების ანალიზი კი აჩვენებს, რომ სამომავლო თბილისში მოთხოვნა კვლავ იქნება დაბალ და არაკვალიფიციურ მუშაკებზე, ძირითადად სამშენებლო კომპანიაში. მუშების 487 ვაკანსია ამ დროისათვის ამ სფეროში. საცალო ქსელურ ვაჭრობაში, ანუ მაღაზიის გამყიდველების და საქონლის დემონსტრატორების ვაკანსია ჯამში ფიქსირდება 695 და ასევე მოთხოვნა არის მომსახურების სფეროში, ანუ მომხმარებელთან მომუშავე მოსამსახურეების 422 ვაკანსია არის დედაქალაქში მომდევნო 6 თვის დასაქმების პერსპექტივით. ხო, პროფესიული განათლების შესაძლებლობაზე საჭირო ინფორმაცია
ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი ფოსტა ლიონია. ზუსტად ლეონ ჩიკვაიძეს ძალიან საინტერესო თემებს დასპიკერებს კიდევ ბევრს იხილავს დღევანდელი საქმიანი დილის მაყურებელი. 18 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ზურა ბოშხნელი, ლევან ჩიკვაიძე, ზვიად როსტომაშვილი, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი გელა ხანიშვილი იქნება. წიგნის დროს ნინია მაჭარაშვილი, თინა თიმბერიაშვილს, მაკა კასრაძეს და ნინო კასრაძეს უთმობს. დილა საქმიანია TV პირველზე. ნავთობის ფასი კი განაგზობს და ინარჩუნებს ზრდის ტრენდს. BMG-ს საქმიანმა მაყურებელმა უნდა იცოდეს ჯამში ვინქმნის ამინს ამ ბაზარზე. 2017 წელს ნედლი ნავთობის ექსპორტიორ ქვეყანათა შორის ისევ საუდის არაბეთი ლიდერობდა, რომელმაც ნავთობის ექსპორტისგან 133 მილიარდ 600 მილიონის შემოსავალი მიიღო და მისმა წილმა მსოფლიო ნავთობის ექსპორტში თითქმის 16% შეადგინა. მეორე ადგილზე რუსეთის ფედერაციაა, რომელმაც 93 მილიარდ 300 მილიონი დოლარის ნავთობის ექსპორტი განახორციელა და ეს მსოფლიო ექსპორტის 11.1%-ია. ნავთობის ექსპორტიდან მიღებული შემოსავალი უჩვენებს თუ რომელ ქვეყანას აქვს ნავთობის მეტი ექსპორტი მოცულობის მიხედვით, რადგან ყველა ქვეყანას ნავთობის ექსპორტზე დაახლოებით ერთი და იგივე ფასში, ანუ მსოფლიოში დადგენილ ფასში გააქვს და აქვს შესაბამისი შემოსავალი. ჯამში 2017 წელს მსოფლიოში 851 მილიარდი დოლარის ნავთობის ექსპორტი განხორციელდა, რაც მთლიანი მსოფლიო ექსპორტის ჯამურის 4.3%-ია. 2015 წლიდან მსოფლიო ექსპორტში ნავთობმა პირველობა ავტომობილებს დაუთმო. დიდად გული არ დაწყდა, მაგრამ დაუთმო. 2016 წელთან შედარებით 2017 წელს ექსპორტირებული ნავთობის ღირებულება არის 30% გაზრდილი. ხოლო 2012 წლის შემდეგ კი იგი 47%-იანი შემცირებით ხასიათდება. სხვათა შორის Bank of America ასევე Merrill Lynch-ის ექსპერტები თვლიან, რომ ბრენტის ნავთობის ფასი შესაძლოა $100-მდეც გაიზარდოს. აქამდე ნავთობის ფასის ამ მაჩვენებლამდე დაბრუნების პროგნოზი არც ერთ საინვესტიციო ბანკს არ გაუკეთებია. ნავთობის მოთხოვნილებისა და მიწოდების ბალანსის ცვლილებამ შესაძლოა უახლოეს ნახევარ წელიწადში მსოფლიო ბაზარზე ნავთობის მნიშვნელოვანი დეფიციტიც გამოიწვიოს, ნათქვამია Bank of America-ს მიერ გაკეთებულ ამ განცხადებაში. და ეს არ არის ყველაფერი. ტურიზმიდან ქვეყანამ 4 თვის განმავლობაში 800 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. მექანიზატორი 3.200.000 ლარის ტრაქტორების შეძენას ტენდერით გეგმავს. 2017 წლის განმავლობაში 112-ზე რეგიონებიდან უფრო მეტი ზარია შემოსული, ვიდრე დედაქალაქიდან. ცხადია, ახლა ასპარეზი უკვე ანა ლაპიაშვილს ეთმობა, სწორედ მის ხელშია ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეების პირველი კოლაჟი საქმიან დილაში. ანა, წარმატებული ეთერი. და ჩვენ ვიწყებთ ბიზნესისა და ეკონომიკის ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო ამბების პირველ ნაწილს სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. ტურიზმიდან შემოსავლები აპრილში 27.5%-ით გაიზარდა. ეროვნული ბანკის ანალიტიკური ანგარიშების მიხედვით, აპრილში ტურიზმიდან 239 მილიონი დოლარია გენერირებული, 4 თვის განმავლობაში კი ამ სექტორიდან 800 მილიონი დოლარის შემოსავალი ფიქსირდება. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ტურიზმის ზრდის კარგ ტრენდს ინარჩუნებს. წლის პირველ 4 თვეში საქართველოს 2.060.264 საერთაშორისო მოგზაური ეწვია, მათგან 927.370 პირი ქვეყანაში 24 საათს ან მეტ ხანს დარჩა, ანუ ტურისტი იყო. ზრდა 27.2%-ია ამ ნაწილში. ტრენდის შენარჩუნების პოზიტიური პროგნოზი აქვს გალტენ ტაგარტს, რომელიც წელს ქვეყანაში 4.200.000 ტურისტის ჩამოსვლას ვარაუდობს. ზრდა 20% იქნება, ამბობენ ორგანიზაციაში. გაიზრდება ტურიზმიდან შემოსავლებიც, რაც დაახლოებით 2.8 მილიარდ დოლარს გაუტოლდება.
ბოლო 3 წელიწადში ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ საქართველოს 8 რეგიონი შეისწავლა, 190-მდე სალაშქრო ბილიკი მოიკვლია და 60-ზე მეტი მარშრუტი შეიქმნა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით USAID-ის პროექტის ზრდასთან თანამშრომლობით მონიშნული 40 ბილიკი სათავგადასავლო მარშრუტებისათვის შექმნილ სპეციალურ ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ საძიებო პლატფორმაზე wiki.com-ზე განთავსდა, რომელზეც ამჟამად მთელი მსოფლიოს მასშტაბით ატვირთულია 8.400.000-ზე მეტი ბილიკი. საიტს 3.600.000-ზე მეტი დარეგისტრირებული მომხმარებელი ჰყავს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კი რეგიონებში სალაშქრო ბილიკების განვითარებას განაგრძობს. აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროებისათვის საკუთრების ჩამორთმევის წესის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები შევა, რის შედეგადაც ეს კანონი კონსტიტუციასთან შესაბამისობაში მოვა. პარლამენტარებმა ჩათვალეს, რომ კანონი, რომელიც საზოგადოებრივი საჭიროების მიზეზით კერძო საკუთრების ჩამორთმევის საშუალებას იძლევა, ამჟამად კონსტიტუციასთან შესაბამისობაში არ არის. კანონი ძალაში მომდევნო საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ უნდა შევიდეს. სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში გახსნილი პლასტმასის საცობების მწარმოებელი ჯეოკეპი ამ დროისათვის 100%-იანი დატვირთვით მუშაობს. ჯეოკეპის აღმასრულებელი დირექტორის ენრიკო მოსულიშვილის განმარტებით, მათ საკუთრებაში არსებული ტექნიკა ამ ეტაპზე სრულად ათვისებულია და ყველა იმ საკვანძო კომპანიის მომსახურებას შეუფერხებლად ახორციელებენ, რომელიც საქართველოში ფუნქციონირებს. ვაგრძელებთ სომხეთის ბაზარზე ჩვენი დამკვეთების უწყვეტ მომარაგებასაც. 1 წლის თავზე ჩვენი წარმოებული პროდუქციის 20-30% სწორედ სომხეთში საექსპორტო პლასტმასის საცობებია, ამბობს ის. ენრიკო მოსულიშვილმა ჯეოკეპის აღმასრულებელმა დირექტორმა გითხრა, რომ დატვირთულობიდან გამომდინარე სესხის გადახდასთან დაკავშირებით შეფერხებები ამ ეტაპზე არ აქვს და დამატებით გაფართოებას ჯერჯერობით ამის მიუხედავად არ განიხილავენ. შეფასე მექანიზატორი კი 3.200.000 ლარის ტრაქტორების შეძენას აპირებს. კომპანიამ შესყიდვაზე ტენდერი გამოაცხადა, რომლის ფარგლებშიც 38 ერთეული ტრაქტორის შეძენაა გათვალისწინებული. მექანიზატორის მოთხოვნაა, რომ ტრაქტორების 80 ცხენის ძალის სიმძლავრის იყოს და აუცილებლად 2018 წელს იყოს გამოშვებული. ტრაქტორები კომპანიამ ხელშეკრულების გაფორმებიდან 60 დღეში უნდა მიიღოს. წინადადებების წარდგენა კი 30 მაისს დასრულდება. კურორტი ახტალა ელექტრონულ აუქციონზე 3.755.000 ლარად იყიდება. აუქციონის პირობების მიხედვით მყიდველმა ადგილზე არანაკლებ 120 ნომრის მქონე სასტუმრო კომპლექსის აშენება უნდა უზრუნველყოს, რომელიც მოიცავს, მაგრამ შესაძლოა არ შემოიფარგლებოდეს ღია და დახურული ტიპის საცურაო აუზებით, რესტორნებით, სარეაბილიტაციო გამაჯანსაღებელი ცენტრით, ეზოს გამწვანებით და არანაკლებ 50 ავტომობილზე გათვლილი ავტოსადგომით. ექსპლუატაციაში მიღება და ფუნქციონირების დაწყება უზრუნველყოფილი უნდა იყოს გადაწერილ დროში, აუქციონი კი ერთ თვეში დასრულდება. IDFI-მა 112-ში შესული ზარების მონიტორინგი ჩაატარა და 2013-17 წლების ანალიზი გამოაქვეყნა. შედეგად გაირკვა, რომ ყველაზე დიდი წილი სწორედ სამედიცინო დახმარების გუნდის გამოძახებაზე მოდის. წლების მიხედვით ზრდა რეგიონებში ფიქსირდება. დედაქალაქში კი მუნიციპალური სასწრაფოს გამოძახების ტენდენცია იკლებს. თუ 2013 წელს რეგიონებიდან მოთხოვნა დედაქალაქის მოთხოვნას ჩამოუვარდებოდა, ანუ თბილისში ჯამში ფიქსირდებოდა 593,354 გამოძახება და რეგიონებში 466,086, 2017 წელს სრულად საპირისპირო რეალობას გვაჩვენებს. კერძოდ, 2017 წელს რეგიონებიდან 1,05,018 ზარია შესული 112-ში, ხოლო თბილისიდან მხოლოდ 648,997. გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფლებში კი 6 საბავშვო ბაღის რეაბილიტაციაში 1 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. სამუშაოების შესყიდვით მიზნის თვითმმართველობამ ტენდერი გამოაცხადა სარეაბილიტაციო სამუშაოების სოფელ გამარჯვების, მარტყოფის, ახალ სამგორისა და სართიჭალის საბავშვო ბაღებში იგეგმება. ბაღებში კაპიტალური რემონტების ჩატარებაა გათვალისწინებული. ინტერიერის და სველი წერტილების მოწესრიგებიდან გარე ფასადისა და გადახურვის სამუშაოების ჩათვლით. დაინტერესებულ კომპანიებს კი წინადადებების წარდგენა 6 ივნისამდე შეეძლებათ.
საკურამოში ფინურ სკოლას კაპიტალ ალიანს ჯგუფის ფინურ კონსორციუმთან ერთად მშენებლობის პროცესი დაგეგმილია. BMG-თან კომპანიის საინვესტიციო და საკონსულტაციო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ სკოლის მშენებლობაში 10 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება და ის 900 ბავშვზე იქნება გათვლილი. ეს იქნება საგანმანათლებლო სკოლა პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით. ცნობილია, რომ ფინური სწავლის მოდელი არის ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში და ამიტომ მას ფინელებთან ერთად ვაკეთებთ. ისინი გააკეთებენ ადაპტირებას ქართულ საგანმანათლებლო სისტემასთან. ფინური სწავლის მეთოდი გამორჩეული და უნიკალურია იმით, რომ ისინი მხოლოდ განათლებას კი არ აძლევენ ბავშვებს, არამედ მუშაობენ, რომ მათ მთელი რიგი უნარჩვევები გააუმჯობესონ, როგორიც არის ინფორმაციის მიღების და გადამუშავების უნარები და ასე შემდეგ. დაბალ და მაღალ კლასებს ერთად უტარდებათ გარკვეული მეცადინეობებიც. ბავშვებისათვის კი იწვევენ სპეციალურ სტუმრებს, სასწავლო პროცესის პარალელურად ტარდება მთელი რიგი ღონისძიებები, აღნიშნავს პროექტის ხელმძღვანელი. Microsoft-მა პროექტ ქართულად ფარგლებში ამ დროისათვის 21458 ქართული წინადადება ისწავლა. პროექტი Microsoft-ის კომპიუტერული პროგრამების ქართულენოვანი ვერსიის შექმნას ისახავს მიზნად იმისთვის, რომ Microsoft-ის ენობრივ ნაკრებში ქართული მოხვდეს, მან უნდა ისწავლოს ენა. რისთვისაც პირველ ეტაპზე საჭიროა, რომ მინიმუმ 100,000 ქართული წინადადება ინგლისურად ითარგმნოს. თოჯინებისა და სათამაშოების თავგადასავალი იწყება საქმიანი დილაში რამდენიმე წლიანი ტყვეობის შემდეგ ქართული უნიკალური თოჯინები დღის შუქის ნახვის მოლოდინში არიან. მათ გათავისუფლებამდე კი 80 წლიანმა ისტორიამ ერთ დიდ კატალოგში მოიყარა თავი. დღეს მუზეუმების საერთაშორისო დღე აღინიშნება. საქართველოს კი ამ დღეს სხვადასხვა ღონისძიებასთან ერთად მუზეუმის ღამეს თოჯინებთან და სათამაშოებთან ერთად ხვდება. ნილონგურაშვილი დატყვევებული თოჯინების ისტორიით. ჩემომხიდა გამიფრინდი როგორც თორია ინდი მინდი ფერაჩინდი ბაგეკონია რეზიკოს თოჯინები იცინიან ცოცხლდება. ახლა ყველანი აქ არიან. რაჭველი ქალი და გურული გელა, კოლმეურნე სალომე, მაკა, მარინე, მე-19 საუკუნის ხის სათამაშოები და თოჯინების მთელი ანსამბლი. ახლა ყოველი მათგანი დროებით ყუთებში ცხოვრობს და საიმედოდ არიან დაცულები, თუმცა მათი სიჩუმე ძალიან დიდხანს გაგრძელდა. მარინეს, მაკას, მომღერალ ქალებს ისევ უნდათ, რომ ყველას დაგვენახონ. ძალიან მაგარ ექსპონატებს ვნახულობ აი ამ კატალოგში და მე მინდა მოგიყვეთ მეჩონგურე ქალთა ანსამბლზე. ძალიან მაგარ 5 თოჯინაზე, რომლებიც უკრავენ სულიკოს. და აქედან ერთ-ერთი მერე დგება და აუდიტორიას მადლობის ნიშნად თავს უხრის. აი ამიტომ არიან ისინი ცოცხალი თოჯინები და აი ამიტომ არიან ისინი ძალიან მაგრები და დღეს 5000 თოჯინა არის ტყვეობაში და ისინი იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე ტყვეობიდან გათავისუფლდებიან. სანამ მათ ყუთებიდან ამოალაგებენ და მომღერალთა გუნდი სიჩუმეს დაარღვევს, მანამდე 80 წლის მუზეუმის კოლექციის ნაწილმა ერთ დიდ წიგნში მოიყარა თავი. გამოცემა ეძღვნება თბილისის სათამაშოებისა და თოჯინების მუზეუმის 80 წლიანი ისტორიას და ზუსტად ჩვენი გაერთიანების სტრატეგიის მიზანი არის შეაგროვოს და გაავრცელოს ის უნიკალური მასალა, რომელიც მუზეუმშია თავმოყრილი. განვლილი 80 წლის განმავლობაში მუზეუმში მართლაც უნიკალური მასალა დაგროვდა, საკმარისზე მეტიც. უნიკალური კოლექციის ნაწილია ელენე ახვლედიანის, ავთო ვარაზის, ლადო გუდიაშვილის ნახატები. მხატვრები თოჯინების ესკიზებსაც ქმნიდნენ და ასე იბადებოდა და იზრდებოდა ქართული კოლექცია. ეს სამყარო ჩვენთვის ჯერ ჩაკეტილია. მას მერე რაც გაერთიანება შეიქმნა, თითოეული თოჯინა მოთავსებულია თავის სპეციალურ სახლში, ეგრეთ წოდებულ სახლში, სადაც განსაკუთრებული რეჟიმი აქვს შექმნილი და დაცულობის ის შესაძლებლობა აქვს, რომ თუნდაც ერთმანეთთან იყვნენ იზოლირებულები იმისთვის, რომ ყველანი იყვნენ იმ ხასიათზე, როცა გაიხსნებიან, როგორცაც დავტოვეთ. იმედია, რომ არაერთხელ ბინა გამოცვლილი მუზეუმი ისევ იპოვის ახალ სახლს. მანამდე კი ჯადოსნურ სამყაროში მოსახვედრად არტოს ბაღში გვეპატიჟებიან. თბილისის მუზეუმების გაერთიანების ლოგო. ეს ის ადგილია, სადაც დღეს საღამოს თოჯინების ღამე უნდა მოეწყოს. სათამაშოებისა და თოჯინების ნამდვილზე ნამდვილი თავგადასავალი აქედან იწყება. დღევანდელი დღე ჩვენთვის ისევე როგორც ყველა მუზეუმის თანამშრომლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, საერთაშორისო მუზეუმების კვირეულია. არტოს ბაღში ბევრისთვის უცნობი ისტორია ხელშესახები გახდება. წიგნის სულცინცხალია და ესაა გამოსცა თბილისის მუზეუმების გაერთიანება. მათთვის სათამაშოებისა და თოჯინების მუზეუმის გაცოცხლება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტია. ეს წიგნი კი ამ საქმის შესავალია. დღეს არტოს ბაღში ჯადოსნური ღამე დგება. ჭირიკა, ხილიაკა, კატოიკა, ქვილიაკა.
ამბავს, რომელიც ახლა უნდა გაგიზიაროთ, თოჯინები გათავისუფლებას აუცილებლად დაასწრებენ. 2028 წლისათვის დელი მსოფლიოს უმსხვილესი მეგაპოლისი გახდება და უკან ჩამოიტოვებს ამჟამინდელ რეკორდსმენს ტოკიოს. ამის პროგნოზს გაერო აკეთებს. ინდური აგლომერაცია ნიუ-დელის ჩათვლით 27,200,000 ადამიანს მიაღწევს. ამ დროისათვის ტოკიოში აგლომერაციის რაოდენობა 37 მილიონი ადამიანია, ხოლო მის შემდეგ მოდის უკვე დელი 29 მილიონით და შანხაი 26 მილიონი ადამიანით. გაეროს პროგნოზით 2020 წლიდან იაპონიის დედაქალაქში მოსახლეობა კლებას დაიწყებს, ხოლო ამ პერიოდში დელიში პირიქით ზრდა იქნება. შესაბამისად, დელი 2028 წლისათვის ყველაზე მეტი ადამიანით იქნება დასახლებული. მსოფლიოში ყველაზე დიდი უბაჟო ვაჭრობის სივრცის მოწყობისათვის ინვესტორი 120 მილიონი ევროს ინვესტიციას ჩადებს ისტანბულის ახალ აეროპორტში 29 ოქტომბერს უნდა გაიხსნას. Duty Free-ს მოწყობისათვის აეროპორტის ოპერატორმა კომპანიამ EGA-მ უკვე გააფორმა 25 წლიანი კონტრაქტი გერმანულ Heinemann-თან და მის პარტნიორ კომპანიასთან თურქულ Unifree-სთან. პროექტის თანახმად ძვირადღირებული ბუტიკები აეროპორტში 6500 კვადრატულ მეტრზე იქნება გადაჭიმული. თურქული მედია წერს, რომ 2017 წელს Duty Free-ს ვაჭრობამ მილიარდ ევროს მიაღწია, საიდანაც გაყიდული პროდუქციის 36% მოდის თამბაქოს ნაწარმზე. შემდეგ მას პარფიუმერია მოყვება წილობრივად 28%-ით და ალკოჰოლური სასმელები 16%-ით. ელექტრონული ტექნიკის გაყიდვების წილი Duty Free-ს ვაჭრობაში 11%-ია და სათამაშოების 9%. აი ასეთი ამბები ქონდა ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში, ახლა სავალუტო მიმოხილვა გველდება და სულ რამდენიმე წუთში უკვე ამიდის პროგნოზს გაგაცნობთ. გუშინდელი ვაჭრობის შედეგია დოლარი ლართან მიმართებაში 2 ლარი და 44 თეთრზე, ის ნიშნულზეა, ევრო 1 თეთრით არის გაძვირებული, 2 ლარი და 87 თეთრი, გამყარდა თურქული ლირა შედარებით 54 თეთრამდე, ფუნტ სტერლინგის ფასი 3 ლარი და 29 თეთრია. კიდევ რამდენიმე სიახლე, რომელიც მინდა გაგიზიაროთ. TBC ბანკმა წლის პირველ კვარტალში 97.9 მილიონი ლარის მოგება მიიღო, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდზე 700,000 ლარით გაზრდილია, როგორც მაჩვენებელი ცხადია. ბანკის მთლიანმა საოპერაციო შემოსავლებმა 238,700,000 ლარი შეადგინა, რაც წლიურად 17.3%-ით გაზრდილი მაჩვენებელია, ხოლო 2017 წლის მეოთხე კვარტალს კი 1.9%-ით ჩამოუვარდება. ბანკის მთლიანი აქტივები 31 მარტის მონაცემებით არის ასევე გაზრდილი 19.7%-ით, ხოლო 2017 წლის მეოთხე კვარტალზე არის 4.4%-ით ნაკლები. ბანკი გვაწვდის შემდეგ ინფორმაციას, რომ მთლიანი აქტივები TBC-ის ბაზრის 35.3% უკავია. ესეც გაზრდილი მაჩვენებელია თითქმის 1%-ით. და წლის პირველი კვარტლის ბოლოს ბანკს სასესხო პორტფელის ბაზრის 27.8% ეკავა. დეპოზიტების მოცულობით კი TBC წილი ბაზარზე 38.9%-ია. ზარდია Georgian Healthcare Group-ის მოგებად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფმა წლის პირველ კვარტალში 207,700,000 ლარი შემოსავალი მიიღო, რაც წლიურად 11.4%-ით გაზრდილია. გაზრდილი მაჩვენებელია და შემოსავლების 60% ჯგუფმა ფარმა და სადისტრიბუციო ბიზნესისგან მიიღო, 34% ჯანდაცვის სერვისიდან, ხოლო დარჩენილი 6 კი სამედიცინო დაზღვევის ბიზნესისგან. ჯგუფის მოგებამ ჯამში წლის პირველ სამთვეში 16 მილიონი ლარი შეადგინა, რაც წლიურად 22.8%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. აი ესეთ სასიხარულო ფონზე, გამოდი გადავიდეთ ამინდის პროგნოზზე. იქნებ და დარწმუნებული ვარ, იქაც ბევრს გავიხარებ. ბევრი მილიონი თქვენ. ისეთივე მოგება, რაც Georgian Healthcare Group-ს და TBC ბანკს აქვს. გულით გისურვებთ. ეხლა კი ანა ლაპიაშვილის დროა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
საქართველოს ნაკლებობას, ну გაზაფხულის ყოლობაზე არ უჩივით. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდის საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით აღმოსავლეთ საქართველოში, ზოგან შესაძლოა იყოს სეტყვაც. ზოგიერთ რაიონში იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 28 გრადუსი იქნება, ბათუმში 27, ქობულეთშიც 27 გრადუსი ამოსალოდნელი და ფოთში 29. ქუთაისში 32 გრადუსს ელოდებიან, ზუგდიდში 30, ოზურგეთში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 31 გრადუსი, ონში 28, ოღონდ დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმაც. გორში 30 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 29 გრადუსი, მარნეულში მაქსიმალური ტემპერატურა ასევე 29 გრადუსი, ოღონდ აქ საღამოსკენ მცირე წვიმა და ელჭიქია მოსალოდნელი, ისევე როგორც რუსთავში და აქაც 29 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალციხეში 28 გრადუსი იქნება და საღამოს იწვიმებს ელჭიქის ფონზე, ბორჯომშიც ნალექია მოსალოდნელი და 28 გრადუსი, ისევე როგორც ბაკურიანში, ოღონდ აქ მაქსიმალური ტემპერატურა ოღონდ იქნება მხოლოდ 20 გრადუსი. ახალქალაქში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელოდებიან, აქაც 20 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში ასევე იწვიმებს საღამოს და 17 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი. თელავში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ტემპერატურა იქნება მაქსიმუმ 28 გრადუსამდე. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან დედაქალაქში ველოდებით ხანმოკლე წვიმას თან ელჭექით, დაუბერავს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 29 გრადუსი. მადლობა ანა. ყველაფერი ყოველთვის ზუსტად უნდა ვთქვა, თორემ პატარა გადაცდომაც კი და წეღან ცაგერის ხსენებისას რაჭა ლეჩხუმის გარეშე მოიხსენია და ესეც კი აღნიშნვის ღირსი გახდა. არა, ჩვენი ძალიან ყურადღებიანი მაყურებლისა, მადლობა ყველას თქვენ რომ გვიყურებთ და რაც თავარია გვიგზავნით ნებისმიერ შენიშვნას თუ კომენტარს გამომდინარე იქიდან რომ საქმიანების და მთელი BMG-ის ეთერი TV პირველზე უფრო ხარისხიანი და რაც თავარია თვისებრივად პროფესიულად იყოს წარმოდგენილი. ამის დასტურია დღევანდელი ეთერიც, სადაც ჩვენ ძალიან ბევრი საინტერესო სპიკერი და თემა გვექნება გასაშლელად და მოდი კიდევ ერთხელ ვნახოთ საქმიანი დილის ანონსი. 18 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ზურა ბოშხნელი, ლევან ჩიკვაიძე, ზვიად როსტომაშვილი, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი გელა ხანიშვილი იქნება. წიგნის დროს ნინია მაჭარაშვილი, თინა თიმბერიაშვილს, მაკა კასრაძეს და ნინო კასრაძეს უთმობს. დილა საქმიანია TV პირველზე. პროფესიული განათლების მნიშვნელობაზე ხშირად ვსაუბრობთ ამ ეთერში და ამის მიზეზი მხოლოდ მთავრობის მიერ გამოცხადებული პრიორიტეტი არ არის, თუმცა არც ამ თემას დავაკლებთ თვალის მიდევნებას. დღეს თესეუს მედიისა და ტელეხელოვნების საზოგადოებრივი კოლეჯის შესახებ უნდა ვისაუბროთ, რომელიც მინისტრთა კაბინეტის გადაწყვეტილებით 2018 წლის მარტში დაფუძნდა, თუმცა მას ბევრად ვრცელი ისტორია აქვს. კოლეჯში საშემოდგომო მიღებისათვის მზადება მიმდინარეობს, როგორ მიდის სამზადისი და რა უნდა გაითვალისწინონ დაინტერესებულმა ახალგაზრდებმა იმისთვის, რომ სექტემბერში რეგისტრაციის გამოცხადებისათვის სრულად ინფორმირებულები იყვნენ. ზურა ბოშხნელთან გავაგრძელებთ საუბარს, ის თესეუს მედიისა და ტელეხელოვნების საზოგადოებრივი კოლეჯის დირექტორია. მოგესალმებით ბატონ ზურა. სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიისა და ტელეხელოვნების საზოგადოებრივი კოლეჯზე გვექნება დღეს საუბარი, რომელიც ძალიან საინტერესო რამდენიმე პროგრამით იქნება წარმოდგენილი. რატომ მიიღო მინისტრთა კაბინეტმა აი ამ ტიპის გადაწყვეტილება და რა ახალ რეალურ შესაძლებლობებს ხსნის ეს გადაწყვეტილება? უპირველეს ყოვლისა მინდა მოგესალმოთ და მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ თქვენი პროგრამა ყოველთვის ინტერესდება ჩვენს სატელევიზიო სკოლაში მიმდინარე პროცესებით. მინისტრთა კაბინეტის გადაწყვეტილება იყო ჩემის აზრით დამპირობლებული იმით, რომ ამ კოლეჯს მთელი ისტორიის მანძილზე აქვს ძალიან წარმატებული შედეგები. ძალიან ბევრი ჩვენი კურსდამთავრებული მოღვაწეობს მედიაში და არა მხოლოდ. მეორე ეს იყო სურვილი, რომ ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ დაგვემტკიცებინა, გამოგეხატანება, რომ პროფესიულ განათლებას არ აქვს საზღვრები და მას სჭირდება ჩვენს ქვეყანაში ძალიან დიდი ხელშეწყობა და განვითარება.
და მესამე ეს არის პირველი რეალური საუნივერსიტეტო კოლეჯი, რომელიც მინისტრთა კაბინეტმა შექმნა, ასე რომ შეიძლება ეს მიეძღვნა უნივერსიტეტის სასწავლის თავს, ან შეიძლება ეს იყო რაღაც სხვა რამით განპირობლები, მაგრამ თავარი რომ ასეთი კოლეჯი გვაქვს, საუნივერსიტეტო პირველი კოლეჯი. რა იურიდიული ფორმა მიიღო ამ ყველაფერმა? მე რასაც დაუკვირდი გადაცემის მომზადებისას, თქვენ ხართ ციპი, ცალკე აღებული, სამართლო იურიდიული პირი, კი ბატონო, და ეს არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, საჯარო სამართლის იურიდიულ პირში. დიახ. და ესეთი სქემა დაალაგდა. კი, დიახ. ეს არის ურთიერთობის, ჩემისაც ძალიან ცივილური ფორმა, როცა კოლეჯი თავისი ამოცანების შესაბამისად თვითონ წვეთს ყველას აგებს. და ის ინარჩუნებს თვითყოფადობას. დიახ, რასაკვირველია, მაგრამ არსებობს გარკვეული, ასე ვთქვათ, თემები, რომელშიც აქტიურად მუშაობს უნივერსიტეტთან ერთად. ჯერჯერობით ეს არის თანამონაწილეობა სხვადასხვა პროექტებში და რაც მთავარია, ახალი კანონპროექტის შესაბამისად, რომელიც, ასე ვთქვათ, თავრობას გაცდა და პარლამენტში წავიდა. კი ბატონო, მართალია. ის გულისხმობს, რომ განსაკუთრებით მეხუთე საფეხურის პროგრამები, პროფესიული პროგრამები, რომელსაც მეორენაირად ასოცირებულ პროგრამებსაც უწოდებენ, ამ მეხუთე საფეხურის პროგრამების კურსდამთავრებულებს ექნებათ შესაძლებლობა აკადემიურ პროგრამებზე, მონათესავე აკადემიურ პროგრამებზე სწავლის სურვილის შემთხვევაში იღიარონ ის კრედიტები, რომელიც ორწლიან პროგრამებზე მიიღეს. ეს ძალიან კარგი შეღავათი იქნება მათთვის, ვინც გადაწყვეტს მაგალითად, რომ საბაკალავრო პროგრამაც მიიღოს პროფესიული განათლების შემდეგ. ეხლა წარმოიდგინეთ მოდელი, რომ მე დავასრულე ორწლიანი პროფესიული განათლება, მივიღე კვალიფიკაცია, ვმუშაობ თქვენთან ტელევიზიაში, მაქვს ანაზღაურება და გამიჩნდა სურვილი, რომ მეტი განათლება მივიღო აკადემიური, მაქვს ჩემი ფინანსები და ის 120 კრედიტი, რომელიც მე მივიღე, შემიძლია ჩავცვალო და ვისწავლო 4 წლის მაგივრად უკვე აკადემიურ პროგრამაზე 2 წლის განმავლობაში. არა, ნამდვილად. ცვლის თუ არა ახალი სტატუსი რეალურად მოსწავლეების, სტუდენტების მიღების, თქვათ, ფორმას ან პროგრამის, თქვათ, შედგენისას გიწევთ თუ არა რაიმე დამატებითი, თქვათ, მოთხოვნების გათვალისწინება რეალურად. ეხლა მინდა რომ ცოტა იმ ადამიანებისათვის მეტი ინფორმაცია გავცეთ, ვისაც სურვილი აქვს, რომ სექტემბრიდან ამ პროგრამაში იყოს ჩართული და შესაბამისად მიიღოს განათლება. დღეს არის ბოლო ზარი, არა, საქართველოს საგანმანათლებლო, ზოგად საგანმანათლებლო სკოლებში და ჩვენ უნდა მივმართოთ მაშინ იმ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება რამდენიმე წუთში სკოლებში მივიდნენ და ბოლო ზარს დაეკავნენ და ამით დაასრულებენ თავიანთ 12 წლიან განათლებას. მე თვითონ მინდა გითხრათ, რომ გეოფიზიკოსი ვარ განათლებით და ეს ჩემი ბავშვური სურვილი ვერ ავიხდინე, როცა ვაბარებდი, იმიტომ რომ ოჯახის გადაწყვეტილება იყო პრიორიტეტი, მაგრამ უკვე უნივერსიტეტის სწავლის პარალელურად მოვახერხე და ჩავაბარე საღამოს დასწრებულზე და მივიღე ასევე პროფესიული განათლება, ვარ დოკუმენტური და სამეცნიერო ფილმების ავტორ ოპერატორი. აი ნახეთ, საბჭოთა კავშირთან ერთად ჩემი გეოფიზიკა დამთავრდა და ეს პროფესიული განათლება 99 წლიდან, რომელსაც არა მარტო არსებობის შესაძლებლობა, არამედ საზოგადოებაში დამკვიდრების, განვითარების შესაძლებლობა მომცა, სწორედ ეფუძნება ჩემს პროფესიულ განათლებას. ასე რომ მე მინდა რომ როგორმე წავშალოთ ეს სტერეოტიპი, რაც საქართველოს პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით არსებობს. ეს არ არის სადამსჯელო ზონა. პირიქით, ეს არის ძალიან ფართე შესაძლებლობა. ეს არის უკიდეგანო სამყარო, რომელიც ტექნოლოგიების განვითარებას ეფუძნება, რომელიც ეფუძნება პრაქტიკული კომპეტენციების შეძენას, რაც ძალიან გვჭირდება ნებისმიერ სამსახურში. არა? და არა მხოლოდ თეორიული ცოდნა, ძალიან კარგია თეორიული ცოდნა, მაგრამ ის რაც ანალიზზე და კვლევაზე არის დაფუძნებული, ეს ყველას არ შეუძლია, ესე როგორც ყველას არ შეუძლია პროფესიულად სიმღერა რა. თითქოს საქართველოში ყველა მღერის, მაგრამ თქვა, ჩემი კურსდამთავრებული ნინო სურგულაძე რომ მღერის, ისე ყველა ვერ მღერის, არა? ასე რომ საქმეზე რომ მიდგება, ჩვენ გვჭირდება გქონდეს რაღაცა უნარები პრაქტიკული. ამიტომ ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრით ძალიან კარგია, როცა ახალგაზრდა იღებს გადაწყვეტილებას და მოკლე დროში დასაქმების მეტ შესაძლებლობას მიიღებს. დღეს სამწუხაროდ საქართველოში აღარ არის ქსელი ეგრეთ წოდებული სკოლის გარშე სასწავლო დაწესებულებების, რომლებიც მოსწავლეთა თავისუფალი დროის
ორგანიზაციას უწყობდა ხელს. ჩვენი სამწუხაროდ ჩვენი კურსდამთავრებულების აბსოლუტური უმრავლესობა ამა თუ იმ კვალიფიკაციის პოპულარობის მიხედვით განსაზღვრავს თავის მომავალს, რასაც მე ძალიან ხშირად ვაწყდები და მე სინანული ჩდება, იმიტომ რომ ჩვენთან ბოლო წლებში განსაკუთრებით სწავლობს 40 გადაცილებული ხელმოცარული ახალგაზრდობა, რომელსაც აქვს საბაკალავრო და სამაგისტრო განათლება, ვერსად ვერ დასაქმდა და ახლა როგორც ბოლო ამ რაღაც მაშვედო გულს შანსი ეჭიდება პროფესიულ განათლებას. თავიდანვე რომ ამ ადამიანებს აქედან მიეღოთ, დაეწყოთ, არ შეიძლება ახდენიათ საფეხურს. უნდა ჯერ ფეხი დადგა პირველზე, მეორეზე და ასე შემდეგ, არა? მაშინ რასაკვირველია მათ ცხოვრებაში ასე დაკარგული, უკმა დაკარგული წლები არ იქნებოდა. ასე რომ მე მინდა ვთხოვო ყველა მშობელს, რომ პროფესიული განათლება ეს არის შესაძლებელი შვილების შესაძლებლობა არა მხოლოდ ბედნიერად იცხოვონ, არამედ განვითარდნენ, იმიტომ რომ პროფესიული განათლების ქონა სრულებითაც არ ნიშნავს იმას, რომ შენ საზოგადოებისგან გარიყული იქნებ. პირიქით, შენ გეძლევა მეტი შესაძლებლობა განვითარდე და მიაღწიო ცხოვრებაში ძალიან დიდ მიზნებს. ზურას ნათქვამი და ანალიზი რო გავაგზავნოთ, იგივე დღევანდელი დასაქმების ანალიტიკა, რაც ჩვენ პროლოგში ქონდა, კიდევ ერთი დასტური არის, რომ რეალური მოთხოვნაც ბაზარზე გაცილებით მეტად არის სწორედ პროფესიულ სპეციალობებზე რეალობაში, ვიდრე უმაღლესი განათლების მქონე ადამიანებზე, როცა ფაქტიურად ნებსით უნებლიეთ, მაგრამ მე მგონი უფრო ნებსით, ზურა ჩვენ წლების განმავლობაში ჩვენი განათლების სისტემა ვაქციეთ რაღაცა დაუსაქმებელი, ანუ უსაქმური ადამიანების რაღაც დაკავების არც არის, ვერ საქმდებიან, ეს არის რეალობა რა. ჩვენ რაღაცა უსაქმურების ტირაჟირებას ვაკეთებთ, დაწყებული ექიმებიდან დამთავრებული, რა ვიცი, ნებისმიერი სხვა სპეციალობით. რა ეს სტერეოტიპი პროფესიული განათლების პრობლემატურობისა ძველი მუშაობს ისევ კიდევ, ანუ პროფ ტექნიკუმი მუშაობს ისევ, ანუ ჩემი ბავშვობის დროინდელი სამტრედიის სკოლაში გამწესება და რაღაცა საშინელებებით რო აშინებდნენ ბავშვებს. ეს არის დარჩენილი თუ რით ვერ გავაგებინეთ ადამიანებს, რომ მაგარი ზეინკალი, მაგარი მიმტანი დღეს გაცილებით მეტ შოულობს, თუნდაც, ვიცი მე, რიგით ბანკირზე, რომელიც ქვედა დონეზეა. ანუ ბანკირი შეიძლება თლათ არ იყოს, მაგრამ აი რაღაცა ამდაგვარი. იცით რა, მე ჩვენი საუბარი მინდოდა მადლობის სიტყვები დამეწყო პირველ სკოლისა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორ გიორგი შარვაშიძის მიმართ, რომელიც ასე ვთქვათ მხარდაჭერის გარეშე ახალი კოლეჯი არ იქნებოდა, ასევე მინისტრისა და მისი მოადგილის მიმართ, ბატონ მიშა ჩხენკელის და ქალბატონ კეთი ნატრიაშვილის მიმართ, მაგრამ არ ვიქნები გულწრფელი თუ არ გეტყვი ამავდროულად, რომ სახელმწიფო ხარჯავს უამრავ ფულს. სახელმწიფო აკეთებს ძალიან ბევრს, რომ პროფესიული განათლება განვითარდეს. აი მაგალითად განათლების ხარისხის ეროვნულმა ცენტრმა გამოხატა მედიის მიმართ ფანტასტიკური მხარდაჭერა და პრაქტიკულად მან დააფინანსა ახალი პროგრამების წერა და იმ პროგრამების, რომელსაც მთლიანად მოიცვა პრაქტიკულად სატელევიზიო სივრცე. ეს ძალიან დიდი ფუფუნებაა. როგორ შეიძლება მადლობა უთხრა მათ. ფინანსები დაიხარჯა მის, ხო? რამდენი კოლეჯის არ უნდა შეგვექმნა, თუ არ იქნებოდა ეს პროგრამები, ჩვენ ვერ განახორციელებდით ვერაფერს. მაგრამ ნახეთ, ერთის მხრივ იხარჯება ამდენი ფული, კეთდება ძალიან კარგი საქმე. დღეს პროფესიულ განათლებაში ახალგაზრდა ოჯახი არაფერს არ იხდის. მისთვის ბჭყალებში ეს სწავლა უფასოა. უფასო არაფერია. სახელმწიფო იხდის ამ 100%. მაგრამ ძალიან ცოტას ვაკეთებთ ამ ჩვენი ნაკეთების პოპულარიზაციას. და მთავარი პრობლემა ჩემი აზრით არის სწორედ ეს, რომ ჩვენ და ყველა ოჯახში მივიტანოთ ზუსტად დეტალურად გაწერილი პროფესიული განათლების ხიბლი. ეს არის ჩემი აზრით ყველაზე დიდი პრობლემა. ერთის მხრივ დიდი დანახარჯი, ნამდვილად კარგი საქმე და მეორეს მხრივ აი ეს ძალიან ცოტა პოპულარიზაცია საქმის.
ჩვენ კამპანიური ხასიათის აგვაქვს მხოლოდ როდესაც ცხადდება რეგისტრაცია. ეს უნდა იყოს უწყვეტად. ჩვენ სადაც არ უნდა იყოთ, ყურადღებას არ მოგაკლებთ. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. იცოცხლე. ზურაბ ბოშხნელი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, ამჟამად უკვე მედიისა და ტელეხელოვნების საზოგადოებრივი კოლეჯის დირექტორი სტუმრობდა. პროფესიული განათლება, როგორც ზურაბმა ბრძანა, რჩება BMG-ის მთავარ თემად და ცხადია. ხშირად ასევე ბატონ ზურაბსაც იხილავთ ჩვენთან ერთად. რეკლამაზე გავიდეთ, სტუმარს გავაცილებთ და მალე დამიგვიდრებთ. ბაკურიანის შემოვლითი გზის პროექტირება და მშენებლობისთვის კომპანია შერჩეულია. ჩინური კომპანია საბურავების გადამამუშავებელ საწარმოში 25 მილიონის ჩადებას გეგმავს. რა შედეგი მიიღო სურსათის ეროვნულმა სააგენტომ სუნელების რეალიზაციაზე შეზღუდვის დაწესებიდან დღემდე. ბიზნესი ახლებების მეორე ნაწილით ვაგრძელებთ საქმიან დილას. ბაკურიანში შემოვლითი გზის პროექტირება მშენებლობისათვის კომპანიამ ქართული კომპანია G&Q ტექნოლოგი შეარჩია. კომპანია მუნიციპალური განვითარების ფონდმა ტენდერის გზით 4 კომპანიას შორის არჩია და კონტრაქტის მინიჭებაზე გადაწყვეტილებაც მიიღო. პროექტის განხორციელება 6.354.211 ლარი დაჯდება. ზედაჭერი 7.5 მილიონი ლარი იყო. გზის მშენებლობა ევროპის საინვესტიციო ბანკისგან მიღებული რესურსით დაფინანსდება. პროექტის მიხედვით აშენებული გზა ბორჯომი-ბაკურიანი ახალ ციხის და ბაკურიანი ანდაზიტი ციხის ძირის გზებს უნდა დაუკავშირდეს. მუნიციპალური განვითარების ფონდში აცხადებენ, რომ არსებული გზა კურორტის ცენტრში გადის და ამიტომ ის ტრანზიტული მიზნებისათვის შეუფერებელია. შემოვლითი გზა კი განტვირთავს ქალაქს სატრანსპორტო დატვირთვისაგან და ქალაქის სამხრეთ ნაწილთან დაკავშირებას გაამარტივებს. ჩინური MISHEN Gongping ტექნოლოგიის წარმომადგენლებმა საქართველოში საბურავების გადამამუშავებელი საწარმოს პროექტის დეტალები გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრს გააცნეს. კომპანიის წარმომადგენლებმა პრეზენტაცია გამართეს და სამინისტროს წარმომადგენლებს საწარმოს მნიშვნელობის და ფუნქციონირების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. გარდა საბურავებისა, საწარმო ნეილონის, გრანულების, ფოლადის მძივების და რეზინის პროდუქციის გადამუშავებასაც ითვალისწინებს. ნედლეულად კი მეორადი საბურავები განიხილება. ყოველწლიურად ნარჩენი საბურავების რაოდენობა 13,500 ტონას შეადგენს, რომელიც გარემოს მნიშვნელოვნად აბინძურებს. ჩინური კომპანია საწყის ეტაპზე 25 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციის განხორციელებას აპირებს. თბილისსა და რეგიონებში სუნელების რეალიზაციის წესების დარღვევა არ დაფიქსირებულა. BMG-სთან სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები ამბობენ, რომ თებერვალ-მარტის პერიოდში უწყების წარმომადგენლებმა 234 სახელმწიფო კონტროლი განახორციელეს, თუმცა არც რეალიზაციის და არც ეტიკეტირების წესის დარღვევა არ გამოვლენილა. მთავრობის დადგენილებით თებერვლიდან სუნელების და სანელებლების წარმოება, გადამუშავების და ბაზარზე რეალიზაციის დროებითი ზომებია ამოქმედებული, რომელიც ძალაში 2 წლის განმავლობაში იქნება. კონკურენციის სააგენტომ კი საირმის ტერიტორიაზე მოქმედი 6 ეკონომიკური აგენტის სასტუმროთა მფლობელების საჩივარზე, რომელიც კურორტის საირმის მიერ დომინირებული მდგომარეობის სავარაუდო ბოროტად გამოყენება შეეხებოდა, მოკვლევა არ დაიწყო. მომჩივანთა პოზიციით კონკურენციის კანონმდებლობის დარღვევა მოპასუხის რამდენიმე ქმედებაში გამოიხატებოდა. მათ შორის პარკის ტერიტორიაზე კონკურენტის სასტუმროების დამსვენებელთან და არსებული წყლის ბიუვეტთან დაკავშირების შეზღუდვა, დაშვებისათვის საფასურის დაწესება, საკურორტო პოლიკლინიკასა და სარელაქსაციო ცენტრში მომსახურების დისკრიმინაციული ფასების დაწესება და ასე შემდეგ. საქართველოში საერთაშორისო კონფერენცია განახლებადი ენერგეტიკის განვითარება გაიმართა. კონფერენციაზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ რომეო მიქაუტაძემ განახლებადი ენერგიის პოტენციალზე და მნიშვნელობაზე ისაუბრა. განიხილეს ისეთი საკითხები, როგორიც არის საქართველოს სუფთა ენერგიის განვითარების ხელშემწყობი პოლიტიკა და სტრატეგია, ასევე განახლებადი ენერგიის პირველი ეროვნული სამოქმედო გეგმა ქვეყნისთვის. ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების შეთანხმების და ენერგეტიკულ თანამეგობრობაში გაწევრიანებისას საქართველოს ვალდებულება აიღო, რომ
ეროვნულ საკანონმდებლო მარეგულირებელ ბაზაში ასახოს ევროკავშირის შესაბამისი დირექტივების ნორმები და მოთხოვნები და შეიმუშაოს შესაბამისი პოლიტიკის და სტრატეგიის დოკუმენტები. ამ ვალდებულებათა შორის არის განახლებადი ენერგიის ეროვნული სამოქმედო გეგმის შემუშავება და განხორციელება. საქართველოს ელექტროენერგიის 80%-ს განახლებადი წყაროებიდან იღებს, სადაც უდიდესი წვლილი ჰესებს უკავია. ქარის ენერგიის წილი 1%-ზე ნაკლებია, თუმცა ეკონომიკურად მომგებიანი პოტენციალი გაცილებით მეტია ვიდრე ჰიდრო, ასევე ქარის და მზის ენერგიის შემთხვევაში. მარტყოფში RMG-ის გარემოს დაცვითი პროგრამის ფარგლებში გაზაფხულის სეზონზე 10,000 წიწვოვანი და ფოთლოვანი სახეობის ხის ნერგი დაირგო. მასშტაბური გამწვანების აქციას კომპანიის თანამშრომლები შეუერთდნენ და გამწვანების სამუშაოებში მონაწილეობა მიიღეს. მარტყოფის ტყის განაშენიანების პროექტი კომპანიამ ჯერ კიდევ გასული წლის შემოდგომას დაიწყო, რომლის ფარგლებშიც ადგილზე 6,000 ფიჭვის ნერგი დაირგო. 2018 წლის ბოლომდე კი განაშენიანების ფარგლებში დარგული ნერგების ოდენობა 30,000 მიაღწევს. კომპანია ნერგებს 5 წლის განმავლობაში მოუვლის. პროექტის საბოლოო მიზანს კი მარტყოფში 12 ჰექტარ ფართობზე ტყის აღდგენა განაშენიანება წარმოადგენს. RMG-ის გარემოს დაცვითი პროგრამის ფარგლებში გრძელდება ტყის გაშენების პროექტი სოფელი მარტყოფის მიმდებარე ტერიტორიაზე. შარშან შემოდგომაზე დავიწყეთ დარგვები. ეხლა გაზაფხულის პერიოდში დაირგო 10,000 ნერგი. დაახლოებით 30,000 ნერგი უნდა იყოს მთლიანობაში დარგული. შემდეგ კომპანია გააგრძელებს ისევ საქმიანობას და სატყეო სააგენტოსთან შეთანხმებით ახალ ფართობებზე გააშენებს ტყეს. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს კომპანიას RMG Group-ს, რომელმაც მომცა საშუალება ამეკეთებინა ისეთი კეთილშობილური საქმე, როგორიც არის ბუნების გამწვანება. კერძოდ, ჩვენმა კომპანიამ ამ გაზაფხულზე დარგო 10,000 ნერგი სხვადასხვა ხის ჯიშის, ფოთლოვანი, ფართოფოთლოვანი და წიწვოვანი ნერგები. პირადად მე დღეს ჩემი ძალებით შევძელი დამერგო 30 ნერგი. დღეს უკვე მეორედ ჩამოვედით სოფელ მარტყოფში თანამშრომლებთან ერთად, დავდგით ძალიან ბევრი ნერგი ტყის გამწვანების აქციის ფარგლებში. მწვანე მანავიდან ახალი შეფუთვით გაიყიდება. როგორც მეღვინე ქალბატონმა მარინა კუტილაძემ განაცხადა, რებრენდინგი განახორციელა და ღვინო სექტემბრიდან უკვე ახალი ეტიკეტით გამოვა ბაზარზე, რომლის სახელწოდებასაც ამჟამად აზუსტებენ. ის აღნიშნავს, რომ 2017 წლის მოსავლით 1000 ბოთლ ღვინოს ჩამოასხამს, რომელიც ბიოლოგიურად სუფთა ყურძნისგან იქნება დამზადებული. 2018 წელს რაოდენობას კიდევ გაზრდიან. კომპანია მავინო ღვინის ექსპორტს ინგლისში, საფრანგეთში, ამერიკაში, ესპანეთში და დანიაში ახორციელებს. რამდენიმე დღის წინ იაპონელი იმპორტიორიც სტუმრობდა, რომელმაც ღვინის პირველი პარტიაც შეუკვეთა. აზერბაიჯანის რესპუბლიკის დედაქალაქ ბაქოში კი აგროსამრეწველო სექტორის მე-12 საერთაშორისო გამოფენა კასპიან აგრო 2018 ქართულმა კომპანიებმა საკუთარი პროდუქციით მოინახულეს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხელშეწყობით მოწყობილ სტენდზე წარმოდგენილი იყო თაფლიკაცის, გიუანის, მადლიანი 2017-ის, კულას, ნუტრიმაქსის, ბზაჩითილის, თამარის მიერ წარმოებული ქართული პროდუქციები. გამოფენაზე კასპიან აგრო 2018 მოწყობილი ქართული კუთხე და სტენდი აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტმა მთავრობის წევრებთან ერთად დაათვალიერა. ქუთაისში კი საერთაშორისო კონფერენცია ქართული მწვანილი გაიმართა, რომელზეც მემწვანილეობის სექტორში მაღალი სტანდარტის პროდუქციის წარმოების და ექსპორტის მოცულობის გაზრდის პოტენციალი განიხილეს. მონაწილეებმა საერთაშორისო ექსპერტების მიერ განხორციელებული კვლევების და შეფასებების საფუძველზე დარგში საინვესტიციო შესაძლებლობაზე იმსჯელეს. რა პრობლემები და გამოწვევები აქვს ქართული მწვანილის სექტორს იმისთვის, რომ ევროპის 500 მილიონიანი ბაზარი მისთვის ათვისებადი იყოს. რეპორტაჟი ვნახოთ იმერეთის დედაქალაქიდან. მემწვანილეობის სექტორში მაღალი ხარისხის პროდუქციის წარმოება და მწვანილის ექსპორტის მოცულობის ზრდა, რომელიც ევროკავშირის ბაზრისკენ იქნება მიმართული, იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციისა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ორგანიზებით გამართულ საერთაშორისო კონფერენციაზე სახელწოდებით ქართული მწვანილი განიხილეს.
კონფერენციამ მთლიანობაში 60-მდე ამ დარგით დაინტერესებული ადამიანის შეკრიბა, რომელთაც თავიანთ გამოცდილებასთან ერთად ამ სექტორის საერთაშორისო ექსპერტებისაგან და სპეციალისტებისაგან ევროკავშირის ბაზართან დაკავშირებით მრავალი სიახლე მოისმინეს. ევროპული ბაზარი საკმაოდ საინტერესოა ჩვენთვის ფერმერებისათვის. ჩვენ ბოლო წლებში უკვე რაც გლობალ გაბის სტანდარტი დავნერგეთ ჩვენს კომპანიაში და ჩვენ მოგწონს თავი რომ ერთად ეს სტანდარტი დანერგილი გვაქვს, მაგრამ ცუდია რომ ერთადერთი ვართ. ეს ჩვენს კომპანიას აძლევდა საშუალება ჩვენი საზრით რომ ევროპული ბაზრის რაღაც ნაწილს ძალიან მცირე ნაწილს აითვისებდა. რეგიონში ეს პროექტი მნიშვნელოვანი იქნება იმ თვალსაზრისით რომ ევროკავშირისთვის არის მნიშვნელოვანი ხარისხიანი პროდუქტი. თუ ხარისხიან პროდუქტს ვერ მოვიყვანთ, ევროკავშირის ბაზარი ჩვენთვის მიუწვდომელი იქნება. აქედან გამომდინარე ეს პროექტი ხელშეუწყობს ქართველი მეწვანილეებისთვის მნიშვნელოვან გაზარდულ ხარისხი. ამ ინდუსტრიის წარმომადგენლები ხშირად უპირატესობას რუსეთის ბაზარს ანიჭებენ. კონფერენციაზე კი ხაზი გაესვა ევროკავშირის ბაზრის მნიშვნელობასა და იმ შესაძლებლობებს, რომლებსაც ეს ბაზარი ქართულ მეწარმეებს თავაზობს. ევროკავშირის ბაზარზე ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა პროდუქციის მაღალი ხარისხია, რომელსაც ადგილობრივი მეურნეობები უნდა აკმაყოფილებდნენ. ევრობანკი და ევროკავშირი ხელს უწყობენ ქართულ მეწარმეებს, გამოიყენონ შესაძლებლობა და DCFTA-ის ადაპტაციო პროგრამის ფარგლებში ჩვენ მომამზადეთ FAO-სთან ერთად, FAO-s ექსპერტებთან ერთად კვლევა, სადაც აღვნიშნეთ ის შესაძლებლობები, რომელიც აძლევს ქართულ მეწარმეებს შესაძლებლობის გასვლა განვითარებულ ბაზრებზე. ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ევროკავშირი, მაგრამ არ გამოურიცხავთ თქვა შეერთებული შტატების საქართველოს მთავრობის შემოთავაზებით ჩვენ მხარს უჭერთ ტრადიციულ ბაზარს. აქ აღმოაჩინეთ, რომ ქართული მწვანილი შესანიშნავი ხარისხისაა, მაგრამ ქართველი ფერმერები ორიენტირებულები არიან შედარებით დაბალფასი ამ პროდუქტზე. საქართველოს აქვს შესაძლებლობა მწვანილი შუა აღმოსავლეთის ქვეყნებს მიაწოდოს, თუმცა მთავარ მიზანს თქვენთვის ევროკავშირი წარმოადგენს. დღეს ჩვენ განვიხილავთ მარკეტის პოტენციალს და საკითხს, თუ რამდენადაა შესაძლებელი გაიზარდოს მისი რესურსები, ტექნოლოგიების ხარისხისა და ლოჯისტიკის კუთხით. კრიტიკულად მნიშვნელოვანია გზები, ინფრასტრუქტურა, აეროპორტები, თუმცა ეს ყველაფერი მიღწევადია. კონფერენციის მნიშვნელოვანი ნაწილი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს იმერეთის აგროზონის პროექტს დაეთმო, რომელიც როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორების თანამშრომლობასა და იმერეთის რეგიონში სასათბურე კლასტერის განვითარებას ემსახურება. როგორც ადგილზე ვიგებთ, ეს პროექტი ხელს შეუწყობს საექსპორტო პროდუქციის წარმოებასა და უკვე შემდგომ მათ ქვეყნის საზღვრებს გარეთ სარეალიზაციოდ გატანას. პროექტი დღეს არის დაგეგმვის სტადიაში. კერძოდ, რამოდენიმე ეტაპი უნდა განხორციელდეს მისი გენერალური გეგმის შემუშავების თვალსაზრისით, რათა ზუსტად იყოს დაგეგმილი აღნიშნულ ტერიტორიაზე სად რა მოეწყობა და როგორ იქნება განლაგებული, ესე ვთქვათ, საწარმოო და შემდგომი გადამუშავების ზონები. ამასთან ერთად იგეგმება კრიტერიუმების ჩამოყალიბება, რის შედეგადაც მოხდება ინტერესთა გამოხატვა პოტენციური ინვესტორების შესარჩევად. კონფერენციაზე მოწვეულმა ექსპერტებმა ხაზი გაუსვეს საქართველოს ხელსაყრელ კლიმატურ პირობებს და აღნიშნეს, რომ ქვეყანას მსოფლიო ბაზარზე შეღწევისათვის კარგი პოტენციალი აქვს. მათი თქმით, მთავარია ადგილობრივად მაღალი ხარისხის პროდუქციის წარმოება, რაც საქართველოს მსოფლიო მასშტაბით მრავალი ბაზრის კარს გაუღებს. 2818 თანამშრომელი, საშუალო ხელფასით 914 ლარი, ბოლო 6 წლის მანძილზე სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილი 40 მილიონ ლარზე მეტი. ესეთია საქართველოს პოსტის ძირითადი მონაგარი და სტატისტიკა, თუმცა მისი ხელმძღვანელი და მთავარი პოსტალიონი ლევან ჭიკვაიძე აქ გაჩერებას არ აპირებს და ამბობს, რომ რამდენიმე წელიწადში კომპანია სულ სხვა სტატისტიკას დაითვლის და სხვა რიცხვებსაც წაადგენს. გამოცემა Forbes-ის მიერ დანახული ლევან ჭიკვაიძე და მისი მოკლე პროფაილი. მოდი ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტი. ინტერნეტის როუმინგისა და სოციალური ქსელების ეპოქაში გზავნილის გაცვლა სირთულეს საერთოდ არ წარმოადგენს, მაგრამ არსებობს გზავნილები, რომლებსაც ყოველთვის ერთი და იგივე სერვისი სჭირდებათ. ეს პოსტაა, ხოლო ადრე თუ კი საქართველოს პოსტას ალტერნატივა დარავინ ცნობდა, დღეს ასე აღარ არის. 2818 თანამშრომელი, 914 ლარის საშუალო ხელფასი და ბოლო 6 წლის მანძილზე სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილი 40 მილიონ ლარზე მეტი. ასეთია საქართველოს პოსტის ძირითადი სტატისტიკა, რომლის სათავეშიც ქვეყნის მთავარი პოსტალიონი ლევან ჭიკვაიძე დგას.
საქართველოს პოსტის მთავარი ამოცანა უნივერსალური მომსახურების მიწოდება ქვეყნის სრულ ტერიტორიაზე, მათ შორის გეოგრაფიულად რთულად მისადგომ ადგილებშიც, მათ შორის ცუდი ამინდისა თუ სხვა დაბრკოლებების მიუხედავად. ასეთია დირექტორის პოზიცია, რომელიც მუდმივად ჩართულია ყველა მიმდინარე პროცესში. იქნება ეს საფოსტო, საოპერაციო თუ სერვისის გასაუმჯობესებელი ღონისძიებები. გარდა ამისა, როცა საჭიროა პრობლემურ ადგილებშიც კი, სადაც დამისამართების გამო სირთულეები იქმნება, პოსტასაც პირადად არიგებს და ამბობს, რომ კომპანიას კონკურენციის არეშინია. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ის სუბსიდირებული არ არის და თავისუფალ ბაზარზე ფუნქციონირებს, განვითარებას მაინც ახერხებს და სამომავლო გეგმებიც უკვე გაწერილი აქვს. მისი მთავარი უპირატესობა კი ინფრასტრუქტურა და ტექნოლოგიურად დახვეწილი პროდუქტებია. ჩვენი კონკურენტული უპირატესობაა მომსახურების დაბალი ტარიფიც, მაგალითად ქვეყნის მასშტაბით ამანათების გაგზავნა სამლარად, ან ელექტრონული კომერციის დაბალი ტარიფი, რაც მთელს მსოფლიოში და საქართველოშიც საფოსტო მომსახურების ბიზნესის მთავარი გამოწვევაა. მთავარი ნაბიჯების შემდეგ საქართველოს პოსტის გენერალურ დირექტორს მტკიცედ სჯერა, რომ სამომავლოდ საქართველოს ბაზარზეც სულ სხვა რიცხვების დათვლა იქნება შესაძლებელი. როგორც თავად ამბობს, ამ დარგში გაზაფხულს გააცოცხლებს. ლოგოდაც სპეციალურად ქართული მეწყლები აქვს შერჩეული გაზაფხულის მოსაყვანად. მანამდე კი ბევრი შრომა და გამოწვევების დაძლევა მოუწევს როგორც საქართველოს პოსტას, ასევე ქვეყნის მთავარ პოსტალიონს. მას შემდეგ, რაც მაისის Forbes-ი გამოვიდა, რამდენიმე ინფორმაცია მქონდა საქართველოს პოსტასთან და ლევან ჭიკვაიძის რამდენიმე აქტივობასთან დაკავშირებით და არც ერთხელ არ გამიშვია შანსი ხელიდან, რომ ყდის არაჩვეულებრივი სათაურიდან გამომდინარე მისთვის მიმემართა როგორც ლევან ჭიკვაიძე, თუმცა სულ სხვანაირად იყო დანახული ეს ყველაფერი მარიამ ადამიანის სიუჟეტში. ქალბატონებო და ბატონებო, ლევან ჭიკვაიძე ჩვენთან ერთად არის საქართველოს პოსტის გენერალურ დირექტორს მას პინძლობთ. საქმიანი დილის სტუდიაში ლევან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის მოგესალმებით. მარიამ ადამიანის ჩვენთან ერთად არის და სწორედ ის არის შემოქმედი იმ სიუჟეტისა, რაც ლევანის პროფაილს მიეწუნა. გიორგი მარიამ, მადლობა ახალი სახელი ლიონისთვის მისაღებია მივიღე. აშკარაა რომ დამჭა ეს სახელი. ჩაგზ დარჩა. ეგრეა. რასთავარი ეს ძალიან მოწონებულია ხო ბრენდიდან გამომდინარე, რომ საქართველოს პოსტალიონი და ის შედეგები რეალურად რაც გვაქვს. კარგი. რამდენად რთული ან იოლი იყო შენთვის პროფაილზე მუშაობა, მის ტელევიზიო ვერსია იყო და ძალიან ბევრი კითხვა დაგროვდა, როდესაც თქვენ პროფაილზე მუშაობდი. და როგორც ვიცი, საკმაოდ ბევრი სიახლეც დაგროვდა საქართველოს პოსტაში. დავიწყოთ სიახლეებით, მე მგონი ახალ სერვისის ჩაშვებაზე მინდა გამოვხილო ყურადღება. პირველ რიგში მოდით მოყურებელს რომ ავხსნათ, რას გულისხმობს ახალი სერვისი ქართული პროდუქტი მსოფლიოს, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ. ხალბატონებო, ბატონო გიორგი, შევისწავლეთ, შესწავლა არ გჭირდებოდა, კარგად ვიცნობთ საფოსტო ბაზარს. ამ შემთხვევაში ჩვენი ინტერესი მიმართულება იყო ელექტრონული კომერცია და შესაბამისად ახლოს გავიცანით ის ქართული საწარმოები, მეწარმეები, ვინც ქართულ პროდუქტს ქმნიან. აღმოჩნდა, რომ მათი დღევანდელ დღეს მათი ძირითადი პრობლემა გადაზიდვა ადგილზე მიტანა. ადგილზე მიტანაში იგულისხმება არა მარტო ქვეყნის მასშტაბი, არამედ მსოფლიო მასშტაბი. ინტერნეტ სივრცეში მოხვედრილი პროდუქტი, სადაც შეიძეს მომხმარებელი, იმას მისამართზე ვიღაცამ უნდა უზრუნველყოს ადგილზე მიტანა. ამიტომ დავამუშავეთ პლატფორმა, ვიმუშავეთ პლატფორმაზე, ელექტრონული პლატფორმა გახლავთ ქართული პროდუქტი, სახელწოდებით ქართული პროდუქტი მსოფლიოს და ჩვენ ამ ღია პლატფორმის საშუალებით ვთავაზობთ ყველა ონლაინ მაღაზიას, ქართულ მეწარმეს, ვისაც აქვს თავისი პროდუქტი, განთავსებული ონლაინ მაღაზიაში და ონლაინ მაღაზიაზე ცალკე შემიძლია, ვისაც არ აქვს მივაწოდო ინფორმაცია თუ სად შეიძლება რომ შექმნას ონლაინ მაღაზია, ონლაინ მაღაზიასთან ვაკეთებთ ბმას ჩვენ ელექტრონულ პლატფორმით და რა ბენეფიტი აქვს ამ შემთხვევაში მათ მომხმარებელს. მათ მომხმარებელს შეუძლია თვითონვე შეარჩიოს ადგილზე მიტანის ვადები. ეს იქნება დღეების მიხედვით, როგორც სხვა ისეთ განვითარებულ ვებგვერდებზე გვაქვს ეს. შეიძლება დააზღვიოს საკუთარი პროდუქტი, ჩვენ მეწარმეს ადგილობრივს ვთავაზობთ უფასო ექსპორტის დეკლარირებას. მომხმარებელს შეიძლება ადევნოს თვალყური განვლადობას, ანუ ტრეკინგი იქნება სრულად მის ადგილზე ჩაბარებამდე. ვფიქრობ, რომ ეს იყო ის სერვისი, რომელიც დღეს
ჭირდებოდა ქართულ ბაზარს, ეს იყო ბიზნეს გადაწყვეტილება, ეს გახოთ კომერციული პროდუქტი, თუმცა აუცილებლად საქართველოს პოსტა, როგორც ეროვნული ოპერატორი, ითვალისწინებს და ეს ტარიფები იქნება ხელმისაწვდომი. Ну, რა თქმა უნდა, შესაძლო ხელმისაწვდომი იქნება. ანუ ონლაინ რეჟიმში იქნება შესაძლებელი თვალის მიდევნება, სად არის გაგზავნილი ამანათი, ან წერილი, რომელიც ამ შემთხვევაში მე მინდა რომ თუნდაც საქართველოს სხვა რეგიონში მივიდეს ადრესატამდე. კი ბატონო, ერთგვაროვანი მოქმედება ხდება ისევე როგორც შეიძინოთ ხულოდან პროდუქტი და შეიძინოთ დაუშვათ ავსტრალიაში. მომხმარებელი ირჩევს თვითონ ვადას, რა ვადებში უნდა მიიღოს, რა თქმა უნდა ხულოს და ავსტრალიას სხვადასხვა ვადა ექნება, მაგრამ მინიმალური 3-დან 6 სამუშაო დღემდე გვაქვს ქვეყნის გარეთ. ირჩევს პროდუქტს, აკეთებს დაზღვევას სურვილის შემთხვევაში, კალკულაცია კეთდება ავტომატურად, მას ჩანს მის ვებგვერდზე თუ რა არის ღირებულება ადგილზე მიტანის, ამის მიხედვით ირჩევს გადაზიდვის ფორმას, 3 ვარიანტი გვექნება გვაქვს შეთავაზებული და ბოლომდე ხულო იქნება თუ ავსტრალია, ბოლომდე ჩაბარებამდე განვლადობა, სადაც კი გაივლის, რომელი ქვეყნის გაცვლის პუნქტსაც გაივლის, სრული ინფორმაციით აღჭურვილი იქნება როგორც გამსხვილებელი, ასევე შემძენი. ბატონო, იყო თუ არა ამ ახალი სერვისის ამოქმედება 2018 წლის პრიორიტეტებში და კიდევ რა სიახლეებს შეიძლება ველოდოთ მიმდინარე წლის დასრულებამდე, რასაც საქართველოს ბანკი განახორციელებს საქართველოს თუ მსოფლიოს მასშტაბით? განსაზღვრული იყო 2018 წელს უნდა დასრულებულიყო ამ პლატფორმაზე მუშაობა, დააჩქარა სულ რაღაც 3 თვის წინ მოხდა, ეს გახლდათ პირველი ვიცე-პრემიერი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრთან შეხვედრა, მაშინ ჩვენ მალეოს პრეზენტაცია ჰქონდა, მალეო გახლავთ იმპორტი, აღმოჩნდა რომ მოთხოვნა არსებობდა ბაზარზე აი ასეთი პროდუქციის ქვეყნის გარეთ გასატანად და მაშინ მინისტრთან კონსულტაციების შემდეგ თვითონ მინისტრმა დაანონსა რომ 3 თვეში ჩვენ შევძლებდით და მზად გვექნებოდა მეწარმისთვის შესათავაზებლად აი ის პლატფორმა რომელზეც დღეს ვსაუბრობთ. მანამდე გქონდა მარიამ ჩვენ ასევე ქვეყნის შიგნით შიდა მასშტაბისთვის ძალიან საინტერესო პროდუქტი და ვფიქრობ რომ ესეც საჭირო იყო და არის დღესაც ეს არის 3 ლარი ამანათის ღირებულება, 3 ლარად შეგიძლიათ ამანათი გააგზავნოთ 5 კილოგრამამდე ამანათი 3 ლარი, ყოველ 1 კილოს ემატება 25 ლარი, ეს არის ფოსტის მიერ გათვალისწინებული ის ვალდებულება რომ იყოს ხელმისაწვდომი და მეთანხმებით ალბათ რომ 3 ლარი ხელმისაწვდომი ტარიფია ქვეყნის ნებისმიერი მისამართით სერვის ცენტრიდან სერვის ცენტრამდე გააგზავნო გზავნილი ეს მანამდე ხდებოდა როგორ გავატანე სამარშრუტო ტაქსის, გავატანე ავტობუსს და ასე შემდეგ. ეხლა ვაძლევთ საშუალებას, რომ კომფორტულ გარემოში გადასცეს, კონდეს ტრეკინგი, თვალყური ადევნოს თავისი გზავნილის განვლადობას ჩაბარებამდე. მაინც ახლა ბიზნეს გადაცემაში ვართ, ლევან, მინდა უკან დავუბრუნდე ონლაინ მაღაზიებზე. ეს მეწარმეობის საშუალებას აძლევს დაინტერესებულ ადამიანებს და რა ტიპის ოფციაა ეს? ანუ ადამიანებს, ვისაც სურთ რაღაცა გარკვეული ახალი ბიზნესი წამოიწყონ, იგივე ონლაინ ვაჭრობიდან გამომდინარე, იქნება ეს თავისი პროდუქცია თუ უნივერსალურად დივერსიფიცირებული სხვადასხვა რაღაცეები, პოსტა ეს ახალი პლატფორმა ამის საშუალებას აძლევს. ელექტრონულ მაღაზიაზე ამ გუშინდელ პრეზენტაციაზე გვესწრებოდა რამოდენიმე კომპანია, ვინც ელექტრონული მაღაზიის შექმნაში ეხმარება და სულ 350 ლარი ღირებულება 350 ლარია ელექტრონული მაღაზიის შექმნის. ელექტრონული მაღაზიაზე განათავსებს თავის მიერ ნაწარმოებს თუ სხვაგვარ პროდუქციას, ისი გასხვისების სურვილიც აქვს და ამ ელექტრონულ მაღაზიასთან ვაძლევთ ღია პლატფორმაზე მის საშუალებას, რაც მის მომხმარებელს მისცემს შესაძლებლობას, რომ სოფლიოს ნებისმიერი მასშტაბით შეიძინოს ეს პროდუქტი და ჩვენ უზრუნველყოფთ ადგილზე მიტანას. ყველაზე დაბალი პერიოდის ადგილზე მიტანა სოფლიოს მასშტაბით გვაქვს 3-დან 6 სამუშაო დღემდე. მე მგონი ეს ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტია, ყველაზე ცნობილ ელექტრონულ პლატფორმა Amazon-ს დიდად არ ჩამოვარდება ადგილზე მიტანის ვადებით. ზუსტად იგივე ოფციები აქვს, რაც Amazon-ზე შეძენის დროს პროდუქტს გააჩნია.
ნუ ეს აშკარა იყო, აწარმოე საქართველოს ბევრ ბენეფიციარს შევხვდით, აშკარა იყო, რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროდუქტი მზადდება საქართველოში, მაგრამ ვერ ხვდება ის შესაბამის ბაზარზე, სადაც მას მომხმარებელი ეყოლება. ამ შემთხვევაში, როგორც საქართველოში, ასევე ნებისმიერ ერთგვარება გააკეთა სახელმწიფომ, ხო, გასაგებია. აწარმოე საქართველოსა და თქვენს შორის. ჩვენ გამოვიყენეთ, ბოდიშუხტი დავასრულებ, ჩვენ გამოვიყენეთ ჩვენი ყველა შესაძლებლობა, ის ტექნოლოგიური შესაძლებლობები, რაც 191 ქვეყანასთან გვაკავშირებს, ჩვენი პარტნიორია 191 ქვეყნის ეროვნული ოპერატორი და ჩვენი ელექტრონული პროგრამა უზრუნველყოფს ყველა ამ ქვეყანასთან ელექტრონულ კავშირს. ანუ ეს რასაც დღეს ჩვენ თავაზობთ მეწარმეს ეს პროგრამა ჩვენ 2015 წელს დავნერგეთ და ეს შიდა ჩვენი მოხმარებისთვის მუდმივად მუშაობდა. დღეს უკვე გამოვიყენეთ აი ამ პლატფორმისთვის. მე დასაქმების ნაწილზე მაგრამ ჩაგეჭრები მინდა გავამახვილოთ, იმიტომ რომ ძალიან მომხიბვლად ჟღერს, როცა ვამბობ, რომ მსხვილესი დასაქმებელია საქართველოს მასშტაბით. 2818 თანამშრომელი და 914 ლარი საშუალო ხელფასი. რისი შედეგია ეს? ან როგორ ახერხებს ფოსტა რეალურად რომ ამ მასშტაბზე იყოს გასული? ეს არის რაღაცა ახალი სტრატეგია იმ ფონზე, თუმცა როდესაც ვამბობ, რომ მაღალი ტექნოლოგიები განვითარებულია და ადამიანური რესურსი პირიქით იკლებს მუდმივად განსაკუთრებით ამ სექტორში. დასაქმების ნაწილი სხვა კომპანიისათვის. ფოსტისთვის როგორ გახდა ეს რიცხვი დღეს მომგებიანი, თქვათ, თუნდაც ფინანსურ ნაწილში? ეს მაშინ ისტორიული ნაწილი უნდა მოყვეთ 2013 წელს დავიწყეთ ჩვენ ბიზნეს მოდელის ცვლილება, რომელიც აბსოლუტურად მიუღებელი აღმოჩნდა იმ პერიოდში. ამ ბიზნეს მოდელის ცვლილებისას, რა თქმა უნდა, აქცენტი ჰქონდა გაკეთებული პროფილურ ბიზნესზე, საფოსტო ბიზნესზე. საფოსტო ბიზნესში არის add-value, ანუ მოგებაზე ორიენტირებული პროდუქტებიც, რომელიც საჭიროებდა შესაბამის ტექნოლოგიურ განვითარებას და აი ხა ის შესაძლებლობა, რაც დღეს უკვე მოგვეცა, ეს საკმაოდ დიდი ხნის შრომის შედეგად მიღწეულია. იმ ტექნოლოგიური სიახლეები, რაც კი არსებობს მსოფლიოში, ყველაფერი იქნა დაგეგმილი საქართველოს ფოსტაში, იმისთვის, რომ საოპერაციო ხარჯები შემცირებულიყო. ტექნოლოგიების განვითარებამ ვერ ჩაანაცვლა ის კომუნიკაცია, რასაც დღეს მსოფლიოს მასშტაბით ფოსტა აკეთებს და ამისთვის ადამიანებია საჭირო, რომ ერთი ადგილიდან აიღოს და მეორე ადგილას მიიტანოს. შეიძლება მივიდეთ 20-30 წელიწადში იქამდე, რომ 3D პრინტერის საშუალებით მაგალითად პროდუქტი მარკეტთან, მომხმარებელთან უფრო ახლოს მივიტანოთ და აღარ იყოს ადამიანის საჭიროება. ამას წინასწარ ვერ გავთვლით, დღეს აშკარაა, რომ არსებობს ადამიანის საჭიროება, რომ აიღოს ხელში, მიუტანოს მეორეს და გადასცეს. ბატონო, როდესაც თქვენ ჩავდებით სათავეში საქართველოს ფოსტას, მაშინ ამბობდით, რომ სრულად ნულიდან დაიწყეთ საქმიანობა და იყო ორი ფუნდამენტური რამ აკლდა ამ ბიზნესს, ეს იყო პირველი სწორი ბიზნეს მოდელი და მეორე ადამიანების ნდობა. ბიზნეს მოდელი გასაგებია, მაგრამ ადამიანების ნდობის მოპოვება როგორ შეძალით წლების განმავლობაში? ადამიანების ნდობის მოპოვება აღმოჩნდა ყველაზე რთული მომხმარებლის თავი გამოწვევა. რა თქმა უნდა, დღეს თქვენ შეგიძლიათ ჩვენი სერვის ცენტრები, რომელიც 82 სერვის ცენტრით ვარ წარმოდგენილი, აშკარაა, რომ გაორმაგებას საჭიროებს იმხელა რიგით. საქართველოს პოსტის სერვის ცენტრში ადამიანი არ შემოდიოდა საერთოდ და ბუნებრივიც იყო იმ გარემოში, რაც მაშინ არსებობდა, ადამიანი ალბათ გონივრულია, რომ არ მიანდობს თავისთვის მნიშვნელოვან გზავნილს გასაგზავნად. ვერ დაიჯერებს, რომ იქიდან შესაძლებელია ამის გაგზავნა. დღეს იმდენი პროდუქტი გვაქვს, ყველა საფოსტო არსებული მსოფლიოში ყველა პროდუქტი დანერგილია და მომხმარებელი ეხლა წუხილი გვაქვს მომხმარებლის, უკმაყოფილება გვაქვს დინარე იქიდან რომ რიგის ბილეთს იღებს და არის 97 და იცის რომ საათზე მეტი რიგში უნდა მოუწიოს. ეს ნამდვილად გამოწვევა განსაკუთრებით მალეოსთვის, რომელიც ელექტრონული გზით ძალიან მარტივად შეიძინე პროდუქტი და მე 1 საათი რომ რიგში დგომა გიწევს უკვე აღარ არის მისაღები. ამიტომ აუცილებლად უნდა დავამატოთ სერვის ცენტრები და საქართველოს მასშტაბით გეკმოთ თუ იმ ლოკაციებიდან გავიდნენ რა თქვა სტატისტიკა რაც არის ყველაზე მოთხოვნადი. ეს კრიტიკული მდგომარეობა გვაქვს თბილისში და ბათუმში აშკარად წარმოუდგენელია, ბათუმლები ძალიან აქტიურობენ, ჩვენ ორი სერვის ცენტრით ვართ წარმოუდგენელი და ვერ ვატარებთ. ცოტა შემსიარეთ. ბათუმისთვის აღმოჩნდა, რომ ცოტაა, თუმცა იგივე პოპულაციით სხვა დასახლებისთვის საკმარისი. დიახ.
მაგრამ ბათუმი უფრო აქტიური აღმოჩნდა და ამ შემთხვევაში. აი ამ გეგმის ვადები როგორ გაქვთ გაწერილი, როდესთვის აპირებთ რომ ეს გამოწვევა იყოს უკვე რეალურად დაძლეული? ბათუმს მიმდინარე წელს უკვე უნდა დავამატოთ და შერჩეულია ალტერნატიული ადგილი, უფრო დიდი ზომის სერვის ცენტრი, რომელმაც შეიძლება არსებული ჩაანაცვლოს და გაატაროს. ლევან, რა ხდება უცხოეთში? ანუ იგივე კითხვებია, ძალიან ბევრი გვიყურებს ეთყობა. გადახედვა ხდება სხვადასხვა ტარიფების ამდაგვარი. იგივე საბერძნეთიც საკმაოდ აქტიურია და საბერძნეთთან იწერებიან, რატომ მოხდა ამანათების გამოგზავნის გადახედვა ტარიფიკაციისო იქ. ანუ აი ამ ქვეყნებში როგორ ალაგებთ, ასე ვთქვათ, ხედვა როგორი არის კომპანიის? საბერძნეთიდან თუ ჩვენ ახლა თუ მომხმარებელი გულისხმობს საბერძნეთის ფოსტას, რომელიც ჩვენი პარტნიორია, მაგრამ საბერძნეთთან ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული ურთიერთობა და ამიტომ საბერძნეთში არსებობს საქართველოს პოსტის წარმომადგენლობა, რადგან დიდი რაოდენობით ქართული დიასპორაა წარმოდგენილი საბერძნეთში, ამიტომ ათენში, ქალაქის ცენტრში ჩვენ შევთავაზეთ გახსენით წარმომადგენლობა, რის საშუალებითაც მათ ვაძლევთ ამანათის გამოგზავნის შესაძლებლობას და ანალოგიური იქაც კომფორტულად ოფისში. ამან გამოიწვია ტარიფების გადახედვა? გადახედვა რამოდენიმეჯერ მოხდა ტარიფების, თუ 2012 წლის ტარიფს შევადარებთ 2/3-ით ნაკლებია დღევანდელი ტარიფი, სულ რაღაც 5 წლის მანძილზე შევძლებთ, რომ ეს ტარიფი მინიმუმამდე დაგვეყვანა, თუმცა არის პერიოდები, როცა ხდება გადახედვა ტარიფების, იმიტომ რომ იქ არა მარტო ჩვენ ვართ პარტნიორები, ურთიერთობა სხვა ბიზნეს კომპანიებთანაც ამ საჭიროება არის და მათთან ურთიერთობიდან გამომდინარე, მაგრამ ეს ტარიფში ბოლო პერიოდში სხვაობას დიდ არიწევს. ბოლო კითხვა და უნდა გაგიშვათ, საუბარია სტამბულში თქვენს ვიზიტზე, სადაც თქვენ გამოხვედით ინიციატივით, რომ საქართველოს იყოს წარმოდგენილი ერთგვარ ჰაბად, რა გამოხმაურება ხდება ლევან ამ თქვენმა ინიციატივამ? ეს გახლავთ ჩემი სამომავლო იმედი, სამომავლო გეგმა, ეს არ გახლავთ მოკლევადიანი არ იქნება მოკლევადიანი პროცესი, ჩემთვის თავარია რომ ანალოგიური შეხედულება ქონდა მსოფლიო საფოსტო კავშირის გენერალურ დირექტორს ბიშარ ჰუსეინს, რომელმაც იქვე განაცხადა, რომ ისიც ფიქრობდა, რომ მსოფლიო საფოსტო კავშირის ავიახაზები შექმნილიყო და ერთმანეთთან მოდის ბმაში და მან თხოვა, რომ გამეგზელებინა ამ პროექტზე მუშაობა და ჩაგვერთო რაც შეიძლება მეტი ქვეყანა. ეს გახლავთ მე წინადადება მქონდა ყველა საფოსტო ოპერატორს დღევანდელი პრობლემა გახლავთ ის, რომ განვლადობისა ტრანზიტში იმყოფება ტვირთი დიდი ხნის განმავლობაში. ანუ საქართველოს გააგზავნა დაუშვათ ლიტვაში, საქართველოს კარგად იმუშავა, ლიტვამ კარგად იმუშავა, მაგრამ ტრანზიტში გაჩერდა დიდი ხნის განმავლობაში. მომხმარებლისთვის ამას ან ლიტვის პოსტის ბრალებლობა ხან საქართველოსი. ამისთვის შევთავაზე, რომ სტანდარტები დაადგინოს მსოფლიო საფოსტო კავშირმა და ტენდერის საშუალებით შეირჩეს მსოფლიოს მასშტაბით ჰაბები, რომელიც თავისთავად მოიცავს აეროპორტს, საფოსტო გაცვლის პუნქტს, აეროპორტს და ავიაკომპანიას შესაბამისი ფრენების რაოდენობით, იმიტომ ძირითადად დაგვიანება ავიაკომპანიებიდან არის გამომდინარე. ამ სტანდარტების დაკმაყოფილების შემთხვევაში იქნება ამერიკაშიც, ევროპაშიც, ავსტრალიაში ყველგან მსგავსი ჰაბი, რომელ ჰაბსაც გამოიყენებს. ყოველ კონსოლიდირებული ტვირთით მოხდება უკვე საფოსტო გზავნილების მიწოდება ამ ჰაბისთვის, ბიზნესისთვისაც საინტერესო გახდება. ძირითადი პრობლემა უნდა მეთქვა ალბათ დასაწყისშივე დაბალი წონის ტვირთის პატარა ზომის საფოსტო ოპერატორების ტვირთი დიდად საინტერესო არ არის ავიაკომპანიებისთვის და კონსოლიდირებული უკვე ყველა ბიზნესისთვის საინტერესოა და ამიტომ შემდეგი უკვე სურვილი გახლავთ ის რომ ერთ-ერთი ასეთი საქართველოში შეიქმნას ასეთი ჰაბი და საქართველოს გამოიყენოს ის გეოგრაფიული მდებარეობა, რომ დანარჩენ რეგიონს აქედან მიეწოდოს. თუ მსოფლიო საფოსტო კავშირის დირექტორის იდეაც UPU Airlines-ით შეიქმნება, მაშინ ჩავთვალოთ, რომ დაჩქარდება ეს პროექტი. ბატონო, ერთსაც კითხავთ და დავასრულოთ. ბათუმში ახალი ფილიალის გახსნა გასაგებია, მაგრამ კიდევ რა სიახლეების შეგვიძლია რომ დავალოდოთ საქართველოს პოსტისგან ჩვენ მოყურებელს რომ გავანდოთ სიახლე წინასწარ რა შეგვიძლია რომ დავაანონსოთ? მსოფლიო საფოსტო ბაზარზე ყველა სიახლე რაც იქნება დანერგილი პირდები მომხმარებელს რომ ის დაუყოვნებლივ განმოტანილი იქნება საქართველოში და
ასახული ქართულში. დიახ, მათაც ექნებათ საშუალება, რომ იგივე პროდუქტებით ისარგებლონ. ითიც ამერიკა და ევროპას არის. ლევან ჩიკვაიძე, საქართველოს პოსტის გენერალური დირექტორი, მადლობა მას საინტერესო ინტერვიუსთვის. ჩვენ ახლა მოკლე პაუზაზე გავალთ. ამინდის შედარებით ძელვადიანი პროგნოზი გავაცილებ სტუმარს და დაგიბრუნდებით უკვე წიგნის დროით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. საქართველოში წიგნის წლის ყველაზე მასშტაბური ღონისძიება თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი ახლოვდება 31 მაისიდან 3 ივნისის ჩათვლით ძალიან საინტერესო ღონისძიებები გელოდებათ. საერთაშორისო ფესტივალი წელს უკვე მე-20-ად გაიმართება და საეუფლეო ღონისძიება ბევრს გვპირდება. ფესტივალის ორგანიზატორია საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია. გასაკვირი არ არის, რომ დღევანდელი წიგნის დრო სწორედ ამ ფესტივალს ეძღვნება. ნინია მაჭარაშვილი დღეს მარტო უძღვება ეთერს და სტუმრებს რამა და ენკორ თბილისში მასპინძლობს. მოგესალმები ანა, მოგესალმები გიორგი. საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ორგანიზებით 31 მაისიდან 3 ივნისის ჩათვლით თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი გაიმართება. ეს გახლავთ რიგით მე-20 საერთაშორისო ფესტივალი, რაც იმას ნიშნავს, რომ საიუბილეო თარიღია და განსაკუთრებით ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიება გვექნება. თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალს ოფიციალურად გახსნის იურგენ ბოსი, რომელიც გახლავთ ფრანკფურტის წიგნის საერთაშორისო ფესტივალის პრეზიდენტი, რომელიც თბილის დელეგაციასთან ერთად ეწვევა. როგორც თქვენთვის ცნობილია, ფესტივალი ექსპო ჯორჯიაში გაიმართება და ის 11 საათიდან საღამოს 8 საათამდე უმასპინძლებს მკითხველს. კიდევ ერთი ახალი ამბავი ის არის, რომ გარდა მე-11 პავილიონისა, სადაც გამომცემელთა და სხვადასხვა ორგანიზაციების ფართო სპექტრი იქნება წარმოდგენილი, მე-6 პავილიონი დაეთმობა საბავშვო ღონისძიებებსა და საბავშვო ლიტერატურას, ხოლო მთავარი ღონისძიება, ოფიციალური გახსნა ფესტივალის გაიმართება 31 მაისს პირველ საათზე მე-11 პავილიონის მთავარ სცენაზე. თუ როდის გვექნება კატალოგები და ფასდაკლებების შესახებ საბოლოო ინფორმაცია, რა ტიპის საქმიანობას განახორციელებენ ფრანკფურტიდან ჩამოსული სტუმრები თბილისში და ვინ, რომელი ავტორები გვეწევა და სად შეიძლება მათი მოსმენა მკითხველების მიერ, ამაზე სასაუბროთ საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის დირექტორი თინა თიმბერიაშვილი და ამავე ორგანიზაციის თავმჯდომარე მაკა კასრაძე მოვიწვიეთ. მოგესალმებით მაკა, თინათინ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მომბრძანებისთვის. პირველი კითხვით გადავალ თიკოსთან და ვკითხავ, გაიზარდა თუ არა წინა წლებთან შედარებით ფესტივალზე დარეგისტრირებული გამომცემლობისა და ორგანიზაციების სიები, ანუ როგორია მათი აქტიურობა და რა შეიცვალა წინა წლებთან განსხვავებით წლევანდელ წელს? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და ჩვენ ფესტივალთან დაკავშირებული ინფორმაციით დაინტერესებისათვის. წლიდან წლამდე პირდაპირ ვუყურებთ, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ფაილებში ძალიან თვალსაჩინოა იმ ორგანიზაციების
რიცხვის ზრდა, ვინც დაინტერესებულები არიან დღეს თბილისის წიგნის ფესტივალში მონაწილეობით. წლევანდელი წელი კიდევ უფრო უპრეცედენტოა რაოდენობის თვალსაზრისით, უშუალოდ მონაწილე ორგანიზაციების თვალსაზრისით. ძალიან გვიხარია, რომ უშუალოდ წიგნთან დაკავშირებული ორგანიზაციების გარდა ეს არიან ძირითადად გამომცემლები და გამავრცელებლები ასევე მონაწილეობენ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, აქტიურად ჩართული არიან უნივერსიტეტები, სხვადასხვა კერძო კომპანიები, წიგნთან დაკავშირებული მეტნაკლებად იგივე სუვენირები და სხვადასხვა მასალაც მცირე დოზით იქნება ფესტივალზე წარმოდგენილი. თუმცა რიცხვების მიხედვით რომ იმსდელოთ, შარშავ თქვათ რამდენი, ანუ ჩემი აზრით და ზოგადად ესე მგონია რომ თქვენც ესე ფიქრობთ, ყველაზე მნიშვნელოვანი არის გამომცემლობების მონაწილეობა და ფართო არჩევანი მხატვრული და ადგილობრივი ავტორების და მივდიოდი ბოლო ნაწილში იმასთან დაკავშირებით, რომ თვითონ გამომცემლების რიცხვიც იზრდება, ყოველწლიურად ემატება რამდენიმე ახალი გამომცემლობა, რომელმაც ახლა და ახლა აიდგა ფეხი წიგნის ბაზარზე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძველი და ძალიან ტრადიციული მონაწილეების სტენდებიც და ანუ მათი მონაწილეობა ფესტივალზე ასევე წლიდან წლამდე იზრდება. ანუ შესაბამისად იზრდება მათი სტენდი, რაც იმას ნიშნავს, რომ გაიზარდა მათ მიერ ფესტივალზე წარმოსადგენი მასალაც. შესაბამისად მეტი წიგნი ითარგმნება, მეტი წიგნი იწერება, მეტი გამოიცემა და მეტი იყიდება. რაც მთლიანობაში ამ პროცესის ნაწილია და ჩვენ ესე განსაკუთრებით ვუყურებთ, როგორი თვალსაჩინოა ეს პროცესი და უკვე როგორც წელს მე-20 იუბილეო, საიუბილეო წელს უფრო და უფრო ცალსახა გახდება ეს მკითხველისთვისაც და დამთვალიერებლისთვისაც გამომდინარე იქიდან, რომ უკვე ორ პავილიონში ვართ პირველად გაყოფილი, მე-6-ში და მე-11-ში. ეგეთი კითხვა ხომ არ გახსოვთ შემთხვევით თქვენ, როცა პირველი საერთაშორისო ფესტივალი ჩატარდა თბილისის, თუ შეიძლება ოდესმე რომ შევადაროთ ერთმანეთს მაშინდელი სტუმრების რაოდენობა, თუნდაც კატალოგები გამომცემლობის ძალიან საინტერესო იქნება. ეს მე შემდეგისთვის ისტორიულად რო ავსახოთ რა შეგვიძლია თბილისის საინტერესო. ამაზე იყოს. ძალიან საინტერესო. კი ბატონო, მაკა, ჩვენ უკვე ვუთხარით მსმენელს, რომ განსაკუთრებით ბევრი სტუმარი გვეყოლება, ვგულისხმობ ავტორებს, საერთაშორისო ავტორებს, ვინ ჩამოდის თბილისში და სად შეუძლიათ მკითხველს მათი მოსმენა. გამარჯობა, დიდი მადლობა. დიახ, ჩვენი წიგნის ფესტივალი გახლავთ საიუბილეო და თან იგი წინ უძღვის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას, სწორედ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე იქნება საქართველოს წარდგენილი როგორც საპატიო სტუმარი და ყოველივე ამასთან დაკავშირებით ჩამოდის ჩვენთან წიგნის ფესტივალზე 7 ავტორი. 31-ში პირველ დღეს დაგეგმილია შეხვედრები ვლადიმერ სოროკინთან, ჰოლი სმეილთან, ცოტა მოგვიანებით ოლგა გრაზნოვასთან და ულა ლენცესთან, ეს გახლავთ გერმანელი ავტორები. პარასკევს დაგეგმილია ბერნარ ელმორისთან შეხვედრა, შაბათს შეხვედრა იქნება კაწა პეტროსკაესთან და კვირას ნინო ხარატიშვილთან. აქ მინდა უბრალოდ გავუსვა ხაზი ერთ მომენტს, 3 გერმანელი ავტორი, ეს გახლავთ ოლგა გრაზნოვა, ულა ლენცე და კაწა პეტროსკა გამართავენ პანელ დისკუსიებს ქართულ ავტორებთან. განსაკუთრებით საინტერესოა ის ფაქტი, რომ ეს ავტორები თითქმის ყველა გემოვნებას ერგებიან მკითხველებისთვის, ისინი როგორც თინეიჯერებისთვის, ასევე ზრდასრული მკითხველებისთვის არიან და შესაბამისად ფესტივალზე ყველას დაველოდებით. თიკო, შენთან გადმოვალ ისევ შეკითხვით, ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია მე დარწმუნებული ვარ, რაც ჩვენ მკითხველს უნდა, ჩვენ მსმენელს უნდა რომ მოусმინოს, არის ის თუ როდის შესთავაზებთ მათ ასოციაციას საბოლოო ფასდაკლებებსა და კატალოგებს, რომელსაც გამომცემლობის ცხადია ავრცელებენ, კი არა და ამზადებენ და შემდეგ თქვენ ავრცელებთ. ძალიან მნიშვნელოვანი და მტკივნეული კითხვაა ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ფესტივალის ორგანიზატორები მუდმივად ვართ კომუნიკაციაში გამომცემლებთან, რომ მათ დააჩქარონ ეს პროცესი და მკითხველებთან რაც შეიძლება სწრაფად მივიტანოთ ინფორმაცია თუ რა ტიპის ფასდაკლებებს უნდა ელოდონ ფესტივალზე. ეს გამოიწვია იმან, რომ მუდმივად წლიდან წლამდე უფრო და უფრო თავად მკითხველები გააქტიურდნენ, აქტიურდებიან უფრო სწორედ ფესტივალის წინ და ითხოვენ ფასდაკლებებს, ითხოვენ კატალოგებს იმისთვის, რომ წინასწარ გათვალონ თავიანთი ბიუჯეტი, თავისი ვიზიტის ფარგლებში რომელი წიგნები უნდა შეიძინონ. ბუნებრივია გამომცემლებიც მერე უკვე მკითხველის მოთხოვნას ყვებიან და ძალიან საინტერესო პროცესია, როდესაც ესე ორივე მხარე, ასე ვთქვათ, ვითარდება, იხვეწება და ესეთი ძალიან საინტერესო პროცესია, როდესაც ერთი მხარე ითხოვს ამ კატალოგებს და მეორე მხარე უკვე ამზადებს. და შარშან იყო ძალიან საინტერესო მომენტი, როცა გამომცემლებს ბოლო დღეს ფესტივალის თავად უთხრეს მკითხველებმა თუ რომელ კონკრეტულ წიგნებზე უნდა ფასდაკლება და ზოგმა გამომცემლობამ გაუკეთეს კიდეც რაც იყო ძალიან კარგი და იმედი მაქვს რომ გამომცემლობები კიდევ აქტიურად ჩაერთობიან
არიან და მაკა თქვენ კითხავთ ძალიან პრობლემულია მშობლებისთვის მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად ფესტივალზე გადაადგილება, რადგან როგორც თქვენ ყველამ ვიცით, ძალიან ხალხმრავალი ადგილია და ხშირად არის ხოლმე დისკომფორტი მათთვის, ანუ მშობლებისთვის რომ აართვიონ წიგნები და ბავშვებსაც უდოდ გართობა. რას თავაზობს საქართველოს გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია ახალგაზრდა, ანუ უпроსტად მშობლებს, რომელთაც მცირეწლოვანი შვილები ჰყავთ. როგორ მოვიდნენ ფესტივალზე უმტკივნეულოდ? უმტკივნეულოდ. აი თიკომ უკვე ახსენა ის, რომ გაიზარდა ფესტივალის მონაწილეთა რაოდენობა და წელს პირველად ჩვენ გამოვყავით საბავშვო გამომცემლობები, ისინი ახლა განთავსდებიან წელს მე-6 პავილიონში, მე-6 პავილიონში იქნება ასევე სცენა და ასევე იქნება საბავშვო კუთხე. აი ამ ჯერჯერობით ჩვენ თავს ვიკავებთ იმ ორგანიზაციის დასახელებისგან, რომელიც აიღებს თავის თავზე სწორედ ბავშვების მიღებას და ბავშვების გართობას, მაგრამ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წელს სწორედ აი ეს პრობლემა მოწესრიგებული იქნება. მშობლები შეძლებენ, რომ მე-6 პავილიონში მშვიდად დაათვალიერონ წიგნები, მაშინ როდესაც ბავშვები იქნებიან დაკავებულები, უბრალოდ მათ გაართობენ საბავშვო კუთხეში. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ აუცილებლად კიდევ მაგიწევთ თქვენ როგორც ორგანიზატორებს, ისევე როგორც ჩვენს პანელს დაუთმობთ გამომცემლობებს, რომლებიც თავიანთ ახალ პროდუქტებზე ისაუბრებენ. ეხლა კიდევ ერთი ახალი ამბით დაგიბრუნდებით, სადაც მსახიობი ნინო კასრაძე შემოგვიერთდება. თბილისის წიგნის ფესტივალს მსახიობები უერთდებიან. ცნობილი მსახიობები წაიკითხავენ ქართველი ავტორების ტექსტებს, მხატვრულ ლიტერატურასა და ასევე ქართველი დრამატურგების პიესებიდან ამონარიდებს. როგორც თქვენთვის ცნობილია, პროცესი შემდეგნაირად წარიმართა. მსახიობებს გადაეცათ სხვადასხვა გამომცემლობებისგან წიგნების შეკვრა და მათ თავიანთი სურვილისამებრ აარჩიეს თავიანთვის მოსაწონი ლიტერატურა წარსადგენად. იდეის ავტორი და განმახორციელებელი მსახიობი ნინო კასრაძე გახლავთ, რომელიც ჩვენ გვეწვია და ორგანიზატორთან და დასთან ასევე უნდა აღვნიშნო მაკასთან ერთად წარუძღვება ამ თემას და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მასშტაბური აქცია, სადაც მსახიობების ჩართულობა წარმოდგენილია და პირველი კითხვით გადავალ ნინოსთან და მანამდე გადავხდით ძალიან დიდ მადლობას, რომ მსახიობებმა სრულიად უსასყიდლოდ და თქვენ რასაკვირველია დაეხმარეთ მსახიობები და თქვენი მეთაურობით გამომცემლობებს და სახეზე მივიღებთ ძალიან საინტერესო სურათს, როგორც მე წარმომიდგენია და მოდი პირველ კითხვას დაგისვამთ, როგორ დაგებადათ ეს იდეა? ის უკვე ნახეთ სადმე სხვაგან და მოინდომეთ, რომ ჩვენს ქვეყანაშიც განხორციელებული იყო მსგავსი თუ თქვენი ექსკლუზივია, როგორც იტყვიან. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. მაგრამ საქმე ის არის, რომ ეს არანაირი არც ექსკლუზივი არ არის, ალბათ სადღაც ესეთი რამ არსებობს კიდეც და მარტო მეც არ გამიჩნდა ეს აზრი. ეს ორივეს მე და ჩემს გაგვიჩნდა ესეთი აზრი, ვინაიდან აი ხომ მაკას ხელმძღვანელობის პერიოდში ამ ასოციაციის გამავრცელებელთა და გამომცემელთა ასოციაციის მეც ახლოს შეხება მაქვს მუდმივად მესმოდა იმ ღონისძიებების შესახებ, რაც დაგეგმილე, იმ მნიშვნელოვანი წლის შესახებ, რაც წელს მე-20-ით ტარდება ჩვენი ფესტივალი, გარდა ამისა წელს საქართველოს წარსდება ფრანკფურტში. ნუ მოკლედ ერთმანეთზე უფრო მნიშვნელოვანი ამბები ხდება და იცით რა, აი ამდენი საუბრის, განხილვის და ნებათაღელვის ფონზე უბრალოდ მე გამიჩნდა აზრი და მაკას მე ვკითხე, რომ აი ეს ჩვენი ჩართულობა იქნება აუცილებელი ამ ყველაფრისთვის ეს რა სპონტანურად, იცით როგორ გაჩნდა, ლოგიკურად გაჩნდა, მე ვიტყოდი ეს აზრი, იმიტომ რომ მე როგორ წესი ბოლოს ვამბობთ, რომ აი მე ჩვენ არ ვიცოდით ეს როგორ და მე მგონია რომ ახლა ისე შეიძლება ცოტა ისეთ კრამულურ აზრს ვიტყვი, მაგრამ აი ძალიან მნიშვნელოვანია ფრანკფურტში ჩვენი წარდგენა, მაგრამ მე რას ვამბობ, რომ ეს არ უნდა იყოს რაღაცნაირად ფასადური, ეს ბრჭყალებში ფასადური, რა თქმა უნდა, ამის უკან თუ არ დგას უბრალოდ და ჩვენი მკითხველის, მსმენელის, მომსახიობის, არ ვიცი, ყველას მონაწილეობა, მაშინ ამას უბრალოდ თქვა ჩვენც თუ გამოვაკლდებით ამას, ეს მერწმუნედ რაღაცნაირად მაინც გამოჩნდება იქ, რომ ეს არის მხოლოდ რაღაცა გარკვეული ნაწილისთვის და მე მგონი, რომ ეს არის ყველასთვის. აი, ყოველ შემთხვევაში მნიშვნელობა, აი, კითხვის ლიტერატურის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი, ჩვენ საერთო საუბრების დროს გაგვიჩნდა ეს აზრი. შეიძლება სადღაც კიდეც არსებობს ეს და კიდეც ალბათ ამას აკეთებენ. მაგრამ რომელი მსახიობები მიიღებენ კონკრეტულად მონაწილეობას? ჩვენ მე უკვე ვუთხარი მსმენელს, რომ თქვენ რასაკვირველია ჩართული იქნებით. კიდევ ვის უნდა ველოდოთ ამ კითხვის ცერემონიალზე? ერთი რამ მინდა უბრალოდ რაღაც პატარა შესწორება გავაკეთო, რომ ჩვენ არ ვკითხულობთ ლიტერატურას. ჩვენ შეიძლება ამონარიდები წავიკითხოთ, მაგრამ ხო მაგა ხო ესე ჩვენ წარვადგენთ. არა, ჩვენ წარვადგენთ. იცით, ჩვენ ამ შემთხვევაში მსახიობები ჩვენ პოპულარობას ვიყენებთ.
მაგრამ ტექსტს ვეხებით როგორც უბრალო მკითხველები, რომლებსაც ცოტა მეტი თავდარწმუნება გვაქვს, საკუთარ თავში დარწმუნება გვაქვს, რომელსაც შეგვიძლია წარმოვადგინოთ ეს ტექსტი. პირობა იყო რომ ჩვენ წაგვეკითხა ტექსტი და მოგწონებოდა. თუ ვერ შევძლებდი წარდგენას, ჩვენ შეგვიძლია გამოგვეცვალა კიდეც ავტორი, იმიტომ რომ მერწმუნეთ, მხოლოდ იმის წარდგენა შეგიძლია კარგად დაუშვათ, რაც ძალიან მოგწონს და რითიც ხარ, ვთქვათ, მოცული და რა ძალიან გაგიტაცა და უმრავლესობა ესე მოხდა. ჩვენი მსახიობები ხა მაქვს უფლება უკვე მე მგონი დასახელება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გაკეთებულია. ხო, არჩევანი გაკეთებულია, ჩვენ უკვე ჩავწერეთ ჩვენი სარეკლამო რგოლი, რომელიც ახლა ნელ-ნელა მერე გაჟღერდება და ამიტომ შემიძლია ვთქვა სხვადასხვა თეატრებიდან. იცით, ყველამ ვინც ავირჩიეთ, შეიძლება ვერ მოახერხა, იქ არის ბევრი პრობლემა მოუცლელობის, ჯანმრთელობის რაღაც, ვინც ვერ შეძლო დაუშვათ, მაგრამ ძირითადად ეს არის ყველა წამყვანი და არაწამყვანი თეატრიდან თბილისის და საქართველოს ვეცადეთ რომ არავინ არ გამოგვრჩენოდა და თუ გამოგვრჩა ეს ჩვენი დიდი ხარვეზია და ჩვენ ამას მომავალში გამოვასწორებთ. როგორ დავიწყო ახლა როგორ მოვყვე 25 მსახიობია საყვარელი და პოპულარული მსახიობები. ესენი არიან მსახიობები რომლებსაც წიგნთან თავიანთი დამოკიდებულება აქვს. ეს დამოკიდებულება რომ ჩანს, რომ ჟღავდება, რომ მათ უთხარით თავისუფლები იყვნენ და ძალიან ლაღები ამაში თქვენ კი მე მივიღებ ამაში მონაწილეობას, იმიტომ რომ ხო იცით ეს ყოველთვის ეს ძალიან პირადი საკითხია, არაჩვეულებრივი მსახიობი შეიძლება იყოს, მაგრამ მას არ შეეძლოს, არ უნდადეს ამის გაკეთება, ეს თანხმედრაც უნდა იყოს ამასთან. მაკა თქვენთან გადმოვალთ როგორც ორგანიზატორთან, სად უნდა ნახოს ჩვენმა მაყურებელმა ეს პერფორმანსები, კონკრეტულად რა ლოკაციაზე და როდის? ჩვენ უკვე რამდენჯერმე ვთქვით, რომ წლევანდელი წელი არის გამორჩეული, ხო, განსაკუთრებული და შესაბამისად და რა კი მეოცეა ჩვენ, იცით, მე მაინც აი ამას მინდა გავუსვა ხაზი, რომ ჩვენ გვინდოდა რაღაც გამორჩეული ქონდა და უშუალოდ ამ ჩვენ ფესტივალში. შესაბამისად, ჩვენ აი ეს წარდგინებებისთვის სპეციალური ადგილი კი არ მოვიფიქრეთ, არამედ უშუალოდ ფესტივალზე გადავწყვიტეთ მათი ორგანიზება და მართლაც მე-11 პავილიონში გამოყოფილი იქნება სპეციალური სივრცე, რომელსაც დაერქმება აი სწორედ აი ამ პროექტის დასახელება, სახელწოდება, ეს არის მსახიობები ლიტერატურისათვის, ეხლა პირველად ვაჟღერებ ხო აი ამ პროექტის სათაურს, სახელს უბრალოდ და იქნება სპეციალურად გამოყოფილი სივრცე, სადაც სცენის იმიტაცია იქნება, ერთ-ერთი კუთხეა მე-11 პავილიონის და აი ამ სივრცეში მუდმივად 3 დღის განმავლობაში პირველ 2 და 3 ივნის ჩატარდება აი ეს კითხვები. და ჩვენ მე ამას უფრო დეტალურად მაყურებელს ყველაფერს მოუყვებით, იცით, იქნება გაწერილი ვინ როდის წარადგენს წიგნებს. ბროშურების სახით იქნება ბროშურები, რომლებსაც ჩვენ დავარიგებთ სხვადასხვა ადგილებში და გარდა ამისა, აი ამის ყველაფრის შესახებ დეტალური ინფორმაციის მოძიება ჩვენმა მაყურებელს შეუძლია გამომცემელთა და გამავრცელებელთა Facebook გვერდზე ძალიან მალე იქნება ეს გამოცხადება. მაგრამ ამას კიდე ერთი რამ ახლავს, რომლის გარეშე ეს ამბავი არ მოხდება და ეს მინდა რომ იცოდეთ. საქმე ის არის, რომ მსახიობები კი წარმოადგენთ ამას 25 მსახიობი, მაგრამ კიდევ ერთი დამატებითი უმნიშვნელოვანესი მომენტი არის ის, რომ ამ წარდგენებში მონაწილეობას იღებენ ბავშვები, თინეიჯერები, იცით, სკოლის ასაკიდან და რამოდენიმე სტუდენტიც. ეს არის უმნიშვნელოვანესი. საბოლოოდ ჩვენი საბოლოო მიზანი ხო ის არის, რომ ახალგაზრდებმა იკითხონ, იმათ მიიღონ მონაწილეობა, ისინი მოვიდნენ. აი ჩვენ ვიფიქრეთ, რომ მსახიობები მკითხულობ, ძალიან კარგია რომ მკითხულობთ და წარმოვადგენთ. ეს იყო საწყისი იდეა. და შემდეგ ამას გაუჩნდა მეორე. მე ვფიქრობ კიდევ არა ნაკლებ მნიშვნელოვანი, შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი. თან მოტივაციასაც აძლევს ერთ პიროვნებას, თქვენ როგორც ცნობილი ჩვენთან ერთად მოდელები თქვენთან ერთად. აი მას დაემატა კიდევ მესამე კომპონენტი, ასევე არანაკლებ საინტერესო, ყოველ დღე 5 საათიდან 6 საათამდე გაიმართება და ამას დაემატა კიდევ მესამე კომპონენტი, ყოველ დღე საღამოს ეს დრო დაზუსტდება. აი იგივე მსახიობები წაიკითხავენ ქართველი დრამატურგების პიესები და ნამონარიდებს. აი ესეთი რიდინგი რო უხეშად რო ვთქვათ, როგორც სტარტება, იმის პიესის კითხვა. აი ამას გავაკეთებ. ერთი სიტყვით დასაწყისში ვიფიქრეთ, რომ მსახიობები უბრალოდ წარადგენდნენ წიგნებს და შემდეგ ნელ-ნელა აი ამ იდეამ, ისე ვთქვათ, ხორცი შეისხა და ესეთი მრავალფეროვანი ფორმა მიიღო.
ეს არის რომ მსახიობები წარადგენენ იმ წიგნებს, რომლებიც გამომცემლებმა მათ შეურჩიეს, გადასცეს და დააკისრეს, ეს რაღაცნაირია ესეთი ჩვენი ნებაყოფლობითი ჩვენი ვალდებულება. ახალგაზრდები პირობითად თინეიჯერები კი წაიკითხავენ მას, რაც მათ უნდათ, წარადგენენ მას, მაგრამ ბევრი სხვათა შორის დაემთხვა იმ ბევრი წიგნი იმ სიიდან, რაც ჩვენ გამომცემლებმა მოგვცეს და თუ რაღაცა ჩვენ ვერ წავიკითხეთ, უკვე ახალგაზრდები წარადგენენ. თავთან ნინო მე აუსვათ უნდა გითხოთ თქვენ პირადად რომელი წიგნები ამოვარჩიეთ და რომელს წარადგენთ? შეიძლება? რა თქმა უნდა. კი ბატონო. მე წარვადგენ გამომცემლობა არტანოჯი, ინტელექტი. ესმაონიანის პოეზიის კრებული. ამას ყოველთვის წარვადგენ და ეს არის ჩემი საყვარელი ავტორი, ჩემი საყვარელი პოეტი. მის გარეშე ვერ წარმომიდგენია რაიმე წარვადგინო. ასევე გამომცემლობა დიოგენემ თარგმნა მკვდარი სულები. გოგოლის და ეს არის რაღაცნაირი საოცრება ჩემთვის, იმიტომ რომ რუსულად მაქვს წაკითხული, ჩვენ რუსულად ვკითხულობდით და ახლა დავიწყე ქართულად ამის კითხვა. შესანიშნავი თარგმანია, მაგრამ აი კიდე რა მოხდება ეს ჯერ წინა მაქვს. ასევე წარვადგენ ახალგაზრდა რეჟისორის მაცხოვურა მაცხონაშვილის წიგნს გლდანი და გამომცემლობა მე მგონი წიგნები ბათუმში თუ არ მეშლება, გამომცემლობა წიგნები ბათუმში. ძალიან საინტერესო რამ, რაც ჩავთვალე რომ არ შეიძლება დარჩეს წარდგენის გარეშე და რომ წავკითხე კიდევ უფრო დავწმუნდი, ჩვენი კოლეგა და თან აი ლიტერატურაში ცდის ბედს საინტერესოსი ტექსტი და ზებრა გრუპის გამოცემულ მარგარეტ ჯურასის გიბრალტარელი მეზღვაური. აი ამ 4 სხვადასხვა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გქონიათ რომ ეს ყველაფერი უნდა წაიკითხოთ და უნდა წავიკითხო და მე თან მინდა მივიღოთ რომელი კომპანიები უზრუნველყოფენ ამ ყველაფერს, ვინ გვეხმარება, ვინ გვიდგას გვერდით, ჩვენი ძირითადი ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო ხარდამჭერი გახავთ სილქნები. ძირითადი ხარდამჭერი, რომელიც მართალი ვთქვათ, მე და ნინო როდესაც მივედი და გავესაუბრეთ, ისეთი ცოტა ვღელავდით, იმიტომ რომ გვინდოდა დაგვერწმუნებინა ამ პროექტის აუცილებლობაში ეს კომპანია და მინდა გითხრათ, რომ პირველივე სიტყვებიდან აუღეს ალღო, დაინტერესდნენ და ძალიან დიდი მხარდაჭერა გამოგვიჩინეს. იცით ჩვენ რეკლამისთვის გჭირდება, იცით ეს უნდა იყოს კარგად მიტანილი მაყურებლამდე და მსმენელამდე, რომ მან შეძლოს მოსვლა და თავის საყვარელ მსახიობებს დაესწროს. აი ეს მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ მოდიხართ წიგნის სანახავად, თქვათ საყიდლად ახალი სიახლეების, მაგრამ დრო ცოტა უნდა გქონდეს, რომ მოასწრო მსახიობსაც მოუსმინო. აი სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა ვახსენო ვიდეო რგოლი, რომელშიც მონაწილეობა მიიღო თითქმის ყველა მსახიობმა. ცოტა ხანში ეს ვიდეო რგოლი გაზიარდება სხვადასხვა საიტებზე და ამას გარდა ჩავწერეთ იგივე მსახიობები უკვე დამოუკიდებლად სხვა ვიდეო რგოლებში, სადაც ისინი უკვე კონკრეტულად ასახელებენ წიგნებს, რომლებსაც წარადგენენ და შესაბამისად ჩვენს მსმენელსაც შეუძლია რომ კონკრეტულად იმ დროს მივიდნენ და იმ წიგნის წარდგენაზე, როცა მათ თავისუფალი დრო ექნებათ და აი ამ პროგრამის ეს პროგრამა მათ უკვე შეუძლიათ ახლო მომავალში ნახონ ჩვენს Facebook webs. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას ჩვენს მსმენელებს კი ვეტყვი რომ წინგველის ძალიან საინტერესო თბილისის წიგნის რიგით მე-20 საერთაშორისო ფესტივალი ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ პარასკევს. განათლების ხარისხი და დონე საქართველოში რომ პრობლემურია, ამ თემაზე არაერთხელ გვისაუბრია. საერთაშორისო კვლევების ნაწილში, რომელშიც ჯერ კიდევ მონაწილეობით ქვეყნის პოზიციების სახარბიელო ნამდვილად არ არის. რა ქმნის პრობლემას, რა შედეგები გვაქვს, ამაზე ვისაუბრებ სტუმართან ერთად. მე კი კავთუაშვილი გვერდება თემის მიმოხილვით პირველ რიგში ეთერში და შემდეგ უკვე ის იქნება სტუმრის მასპინძელით. მე კი დილა მშვიდობის, მოგესალმებით და მივესალმებით შენ სტუმარს. მოგესალმებით. ტექსტის წაკითხვა და გააზრება, გაანალიზება საქართველოში მოსწავლეთას მხოლოდ 2% შეუძლია, 14% კი მინიმალურ დონეზეც ვერ ახერხებს წაკითხulis გააზრებას. ეს საგანგაშო რიცხვები ბოლო კვლევის შედეგია, რასაც ყველა გამოქვეყნებულ რეიტინგს, როგორც საქართველოში ამასაც დიდი აჟიოტაჟი მოჰყვა. როდესაც სრულფასოვანი მოსწრების, მოსწავლეების მხოლოდ 2%-ია, ბუნებრივია, ეს სისტემურ გაუმართავობაზე, არასრულფასოვნებაზე მიანიშნებს. სწავლის შედეგებზე
გავლენას არაერთი ფაქტორი ახდენს. ამჯერად ჩვენი ფიზიკურ გარემოს მიმოვიხილავთ, სადაც უშუალოდ მიმდინარეობს სასწავლო პროცესი. როგორი უნდა იყოს საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა, ერთიანი სტანდარტი საქართველოში არ არსებობს. არადა სასკოლო ინფრასტრუქტურა არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია, რომელიც სწავლის შედეგებზე ახდენს გავლენას. ინფრასტრუქტურაში ბუნებრივია გარემონტებული შენობების გარდა შიდა სასკოლო რესურსები იგულისხმება, იქნება ეს ტექნოლოგიების ხელმისაწვდომობა, სივრცეების სპორტული აქტივობისთვის და ასე შემდეგ. თუმცა ექსპერტები ამბობენ, რომ ჩვენ იმ ეტაპზე ვართ, როცა კატასტროფული მდგომარეობიდან ამოსვლას ვცდილობთ და შეღებილი კედლებიც გვიხარია. ეს ჩვენ გვაქვს ძირითადად იმ ამოცანებს პასუხობთ, როდესაც კატასტროფული მდგომარეობაა და ამ კატასტროფული მდგომარეობის გამოსწორება მიდის და ეს თავის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მეორე მხრივ მხოლოდ რემონტი ასე, გარემონტება და შეღებილი კედლები არ არის საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა და უნდა მაქსიმალურად ორიენტირებული იყოს განათლებაში არსებულ ამოცანებს. ექსპერტები ამბობენ, რომ მასწავლებლებთან, სასწავლო პროგრამებთან, დამხმარე გარემოებებთან ერთად ფიზიკური გარემო მნიშვნელოვან გავლენას ახდენს მოსწავლეთა აკადემიურ შედეგებზე. ვნახოთ, რა წილი აქვს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ბიუჯეტში ინფრასტრუქტურის სააგენტოს, რომელიც მართალია ერთ-ერთი, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ყველაზე მსხვილი დამფინანსებელია განათლების ინფრასტრუქტურის. 2014-2017 წლების მონაცემებს რომ გადავხედოთ, სამინისტროს ბიუჯეტი იზრდება, ინფრასტრუქტურის დაფინანსება კი პირიქით მცირდება. ოფიციალური მონაცემების თანახმად აღნიშნულ პერიოდში ინფრასტრუქტურაზე გაწეული დანახარჯების წილი არ აღემატება 5%-ს. განათლების ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ბალანსი ინფრასტრუქტურასა და სხვა ტიპის დანახარჯებში შორის დარღვეულია. შალვა ტაბატაძე აცხადებს, რომ სასწავლო შედეგების გასაუმჯობესებლად და სისტემის გამართული ფუნქციონირებისთვის მნიშვნელოვანია დაცული იყოს ფიზიკურ და ადამიანურ კაპიტალში განხორციელებული ინვესტიციის ბალანსი. მით უფრო, როდესაც ვსაუბრობთ არა 21 საუკუნის შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, არამედ ელემენტარული საჭიროებების დაკმაყოფილებაზე, რაც დღეს სკოლებს გააჩნიათ. ეს პოზიცია და პოლიტიკა ფიზიკურ ინვესტირებას, ინფრასტრუქტურულ ინვესტირებასა და სხვა ტიპის ინვესტირებას შორის სახელმწიფოს მხრიდან განათლების სისტემაში მეტნაკლებად უნდა იყოს დაცული, თუმცა ეს ბალანსის თვალსაზრისით არ ჩანს, ნამდვილად დანახარჯები არის საკმაოდ დაბალი, იგივე ზრდის ტენდენციებსაც თუ გავითვალისწინებთ, იგივე 2012 წლიდან წლამდე ბიუჯეტი თითქმის გაორმაგდა განათლების სისტემის, ეს ნაკლებად შეეხო ინფრასტრუქტურულ მიმართულებებს. საქართველოში 2085 სკოლაა, რომელთა შორის სრული რეაბილიტაცია სამინისტროს დაფინანსებით 2014-2017 წლებში მხოლოდ 15 სკოლას ჩაუტარდა, რაშიც 8 მილიონი ლარი დაიხარჯა. ახალ სკოლებს საქართველოში 1000 წლების გამოწვევის ფონდიც აფინანსებს, თუმცა ამჯერად ჩვენ ვსაუბრობთ განათლების სამინისტროდან დაფინანსებულ პროექტებზე. რაც შეეხება სკოლების რაოდენობას, რომელთაც ნაწილობრივი რეაბილიტაცია ჩაუტარდა, ოფიციალური მონაცემებით მათი რაოდენობა სკოლების საერთო რაოდენობის თითქმის ნახევარია და 4 წლის დაჯამებული მონაცემებით 1900 სკოლას შეადგენს. განათლების ექსპერტები მიიჩნევენ, რომ მიუხედავად შთამბეჭდავი რაოდენობისა, აღქმადობა, რომ 50%-ის სასკოლო ინფრასტრუქტურაში მდგომარეობა უკეთესობისკენ შეიცვალა, არ იგრძნობა. მონაცემების ნახევარზე მეც გარკვეული შეხება ჰქონდა, ანუ გარკვეულად გაუმჯობესდა ინფრასტრუქტურა, თუმცა მთლიანობაში ამის აღქმა არც მასწავლებლების, არც საზოგადოების მხრიდან არ ხდება, ანუ 50%-ში როცა ვითარება გაუმჯობესებული გაქვს, რეალურად უფრო მეტი აღქმადობა უნდა იყოს და ყოველდღიურობაზე უკეთესად უნდა მოქმედებდეს, ალბათ უკეთესად დაგეგმა საჭირო ამ თვალსაზრისით. ჩვენ საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის სააგენტოდან გამოვითხოვეთ მონაცემები, თუ რა გაკეთდა და რა ოდენობის თანხა დაიხარჯა კონკრეტულ სამუშაოებზე. აღმოჩნდა, რომ გასულ 4 წელიწადში ყველაზე მეტი თანხა სკოლის შენობების სახურავების შეკეთებას დასჭირდა. 433 სკოლაში ჩატარდა ეს სამუშაო და 23 მილიონი ლარი დაიხარჯა. მეორე ადგილზე დანახარჯებით კარფანჯრების რეაბილიტაციაა. ოფიციალური მონაცემებით 501 სკოლაში შეიცვალა კარფანჯარა და 15 მილიონი ლარი დაუშვა სახელმწიფოს. მესამეზე კი საპირფარეშოების რეაბილიტაცია.
საპირფარეშო მოეწყო 359 სკოლაში და დაიხარჯა 13 მილიონი ლარი. სველი წერტილები უმთავრეს გამოწვევად რჩება. მათი მოვლა ჰიგიენის დაცვა კი სასკოლო განათლების სისტემაში მყოფი თითქმის ყველა მოსწავლის, მასწავლებლის, მშობლის და დირექციის ტკივილია, რადგან არსებული დაფინანსების პირობებში დირექცია ვერ უზრუნველყოფს საჭირო რაოდენობის ჰიგიენის საშუალებების შეძენას. ასევე ბევრ სკოლაში არ არის ხელის დაბანის ელემენტარული საშუალება, სასმელი წყალი და კანალიზაცია. განათლების ექსპერტები თანხმდებიან, რომ სახელმწიფოს მიდგომა ინფრასტრუქტურის და ზოგადი განათლების მიმართ კონცეპტუალურად უნდა შეიცვალოს, რაშიც ბუნებრივია დაფინანსების გაზრდასაც მოიაზრებენ. მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებებია გასატარებელი, ანუ თვისებრივად არის გასაზრდელი ბიუჯეტი, იმიტომ რომ ეს თანხები ჩვენ სანამ ჩამოუვლით სკოლებს და ესე თანმიმდევრულად რომ გავარემონტებთ, უკვე თავში გარემონტებული სკოლები თავიდან გასარემონტებელი ხდება, ხო ამ დროის განმავლობაში. ამას სჭირდება ძალიან დიდი ინვესტიცია. მე მაგალითად კონცეპტუალურად შევცვლიდი სკოლის ინფრასტრუქტურას. იგივე თუ პოლიციის შენობები კონცეპტუალურად იყო მიუღებელი და იქ გამჭვირვალე შენობებზე აქცენტი გაკეთდა და იმ მუშაობის სტილზე, რომელზეც გადავიდა მაგალითად პატრული, სკოლებთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, საბჭოთა ციხესავით არსებული სკოლები ვეღარ უძლებენ იმ გამოწვევებს, რომელიც 21 საუკუნეში გვაქვს და შესაბამისად გლობალურად უნდა შეიცვალოს კონცეპტუალურად რა ინფრასტრუქტურის სკოლა იქნება. მართალია საერთაშორისო კვლევები არ არის ერთადერთი ინდიკატორი, თუმცა არის ინდიკატორი იმის, რომ მომავალ თაობას წაკითხulis გააზრება უჭირს. ეს კი საზოგადოების განვითარებისთვის სერიოზული პრობლემაა. შესაბამისად, ექსპერტები მიიჩნევენ, რომ სახელმწიფოს მეტი დაფიქრება მართებს, რა ინვესტიციას განახორციელებს განათლების სისტემაში, რამდენად სწორად დაიგეგმება და რამდენად მოხმარდება რეფორმას და არა კონკრეტულ მიზნებს კონკრეტულ საარჩევნო პერიოდში. დღეს ამ თემაზე საუბარს ზვიად როსტომაშვილთან ერთად განვაგრძობთ, რომელიც წარმოადგენს საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის სააგენტოს ხელმძღვანელს. რა კი დაახლოებით 5 წუთი ჩვენ ვისაუბრეთ გამოწვევებზე, მინდა რომ სწორედ ამითი დავიწყოთ ჩვენი დიალოგით. თქვენი შეფასებით, რა არის ის ძირითადი გამოწვევები, რის წინაშეც დღეს ზოგადი განათლების ინფრასტრუქტურა დგას? მოგესალმებით პირველ რიგში. აღნიშნეთ, რომ საქართველოში არის 2085 სკოლა. ამ შენობების უმეტესობა არის აგებული წინა საუკუნეში. შესაბამისად, პრობლემები, სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურული პრობლემები გვაქვს ძალიან ბევრი. მაგალითისთვის თქვენ გეტყვით ეხლავე ჩვენი სააგენტოს ამ მიმართულებით ძირითადი ამოცანა სწორედ ეს არის, რომ ეს პრობლემები შევისწავლოთ, რაღაც კატეგორიზაცია გავაკეთოთ. პრიორიტეტების მიხედვით დავალაგოთ, ანუ ეს გამომდინარეობს ჩვენი ფინანსური შესაძლებლობებიდან, ანუ ეს ბიუჯეტს გულისხმობს. პირდაპირ მიბმულია ბიუჯეტზე და ამის მერე ვაკეთებთ სამოქმედო გეგმას, რომელსაც მივყვებით იმ წლის განმავლობაში, მიმდინარე წლის განმავლობაში. ეხლა რაც შეეხება გამოწვევებს, შემიძლია ასე დავალაგოთ, დაუშვათ, თუ რამდენიმეს გეტყვით, ავარიული შენობების გამაგრება და რეაბილიტაცია, თუ რა თქმა უნდა შენობა გვაძლევს ამის საშუალებას. თუ არა და ამ შენობის დემონტაჟი და ახალი სკოლის აშენება. სანიტარული კვანძების თემა ცალ-ცალკე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. არა მარტო იმ კუთხით, რომ რეაბილიტაცია მოხდეს, არამედ ადაპტირება რო გაუკეთოთ შეშემოპირებისთვის. ზოგადად მთელ სკოლის შენობებსაც ალბათ. კი, რა თქმა უნდა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარება. აქ გულისხმობს შიდა დარბაზებსაც და გარემოედნებსაც. ნუ ესეც დამოკიდებულია სკოლის ტერიტორიაზე და იმ ინფრასტრუქტურაზე, რის საშუალებას გვაძლევს. და ძალიან მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, რომ ადაპტირებული გარემო შექმნა შეშემოპირებისთვის, აქ გულისხმობ ჩვენ დაუშვათ ლიფტს, სანკვანს ადაპტირებულს და პანდუსს. აი თუ დაიწყეთ უკვე ამ სამოქმედო გეგმაზე მუშაობა, იმიტომ რომ თაობები ამთავრებენ სკოლას ისე რომ ვერ მოესწრნენ თქვათ და მათ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია რა პერიოდში განხორციელდება ეს გეგმა. ჩვენ შარშან დამტკიცებული გეგმით, რომელიც დავამტკიცეთ 2017 წლის დეკემბერში, ეხლა რაზეც ვისაუბრეთ, ყველა სამუშაოები დაწყებულია. ასევე დავიწყეთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა და პროექტი დავარქვათ, მოდი ასე ვთქვათ. შარშან დავიწყეთ ეს პროექტი, ყველა სკოლის ინვენტარიზაციას ვაკეთებთ, ამაში შედის შენობების, ანუ აზომვითი აღწერა, მთელი ინვენტარიზაცია, რა გააჩნია სკოლას და ამის შემდეგ გავაკეთებთ, ესე იგი გვექნება სოფტი, დიდი მონაცემთა ბაზა, რომელიც მოგცემს საშუალებას, აი თუნდაც ზემოთ რომ ვახსენე ეს პრიორიტეტები სწორედ დავალაგოთ
და უფრო სწორედ დაორგანიზდეს ის საკითხი თუ რა დროს როგორ უნდა გავაკეთოთ. უფრო გრძელვადიანი გეგმა გრაფიკი როგორია, ისევ იმ პერიოდს რომ დავუბრუნდეთ. ეს პირველი ნაბიჯია და ძალიან მნიშვნელოვანია გეთანხმებით, იმიტომ რომ 2085 სკოლა გვაქვს, მაგრამ ზოგიერთ სკოლას აქვს 6 შენობა, რომელიც სრულიად არ სჭირდება, ხო? გამოუყენებელია და ამის მოვლა პატრონება ბუნებრივია თანხა უჯდება სახელმწიფოს. გრძელვადიანი გეგმა როგორია თქვენ? გრძელვადიანი გეგმა არის ასეთი, რომ ჩვენ ამ ეხლა წელს გვაქვს ძალიან ბევრი ახალი სკოლის მშენებლობა დაწყებული, შარშან დაწყებული, ზოგი წელსაც დავიწყეთ. დაახლოებით 23 ახალი სკოლა უნდა გაიხსნას წელს 2018-19 სასწავლო წლის დაწყებამდე, ანუ 15 სექტემბრამდე. აქ შედის წინეკონტინგენტიანი სკოლებიც და ასევე შედის დიდი სკოლებიც. მაგალითად მეასის სკოლა თბილისში. და რაც შეეხება სარეაბილიტაციო სამუშაოებს, აქაც ძალიან ბევრი სკოლის რეაბილიტაცია დაგეგმილი. ანუ მე მინდა კაფეოდ გავყოთ სარეაბილიტაციო, სრული რეაბილიტაცია და ჩვეულებრივი სარეაბილიტაციო სამუშაოები, იმიტომ რომ მაგალითად დაახლოებით 2013 წლიდან 1800 სკოლას ჩაუტარდა სხვადასხვა ტიპის სარეაბილიტაციო სამუშაოები, მაგრამ სრული რეაბილიტაცია თქვენ რაც ახსენეთ ის დაახლოებით 15 სკოლას. 15 სკოლა რაც ანუ ეს ნიშნავს, ეს დაახლოებით ნიშნავს იგივეს, რომ თითქოს ახალი სკოლა რო აგიშენებთ, დავდივართ ბოლომდე საძირკველს არ ვაკეთებთ უბრალოდ. და ჩვენ არ გვაქვს სტანდარტი, როგორც ექსპერტები ამბობენ, საგანმანათლებლო სტანდარტი. რა სტანდარტის მიხედვით შენდება ახალი სკოლები? ჩვეულებრივი სამშენებლო სტანდარტია თუ იქ გათვალისწინებულია მაგალითად დაფა რა სიმაღლეზე უნდა ეკიდოს და ამ შემდეგ? ეს ორი თემაა, მოდი გავყოთ, რო არ აგვერიოს. ერთი თემა არის, რაც შეეხება მშენებლობის სტანდარტს და აქ არის შემოტანილი ძალიან ბევრი ახალი რეგულაცია. მაგალითად, ვიგეთქვით მაგალითად 51 დადგენილება, რომელიც ითვალისწინებს თუნდაც შესაძლებლო პირებისთვის და ასე შემდეგ კიდე ბავშვების ფართით უზრუნველყოფას და მეორე საკითხია უკვე რაც შეეხება იმ სტანდარტებს, დაფა როგორი უნდა იყოს, როგორ უნდა ეკიდოს, მერხი რამ სიმაღლე უნდა იყოს და ასე შემდეგ. ეს სტანდარტები რა თქმა უნდა არსებობს, შემუშავებულია და ჩვენ ამ სტანდარტების მიხედვით ვაკეთებთ ამ ინვენტარის შეძენას და შემდეგ სკოლისთვის გადაცემას. შესაძლებელია რომ ვთქვათ ჟურნალისტებმა არა სამთავრობო სექტორმა ეს სტანდარტისადმე ნახოს, ანუ არის გამოქვეყნებული თუ ჯერ არ არის? არა, რა თქმა უნდა არის და თქვენ თუ გენდობთ აუცილებლად მოგაწოდებთ ყოველგვარი. რომელიმე საიტი შეგვიძლია თქვენ საიტზე. კი, რა თქმა უნდა, მოგაწოდებთ. კი, საიტზეც უნდა იყოს ესეთ, როგორც ვიცი, მაგრამ თუ გნებავთ გეტყვით ზუსტად სად შეიძლება რომ მოიძიოთ ეს სამშენებლო სტანდარტები და ის სტანდარტებიც რა თქმა უნდა განათლების სამინისტროს საიტზე აუცილებლად იქნება. კარგი და თქვენ რამდენიმე გამოწვევა ჩამოთვალეთ, მათ შორის სპორტული, მათ შორის სველი წერტილები, აი მათ შორის ყველაზე რთულად მოსაგვარებელი და დღესვე რომ სჭირდება შველა, რომელი მიგაჩნიათ რომ ესეთი არის? მოდით ასე გეტყვით რომ მე მიმყავს საუბარი იქით ყველაზე ძვირი რა უჯდება ინფრასტრუქტურის სააგენტოს და რაში სჭირდება უფრო მეტი თანხის ჩადება, რომელსაც თქვენ სააგენტოს დაფინანსება საკმარისია თუ არა აი ამ ურთულესი გამოწვევებისთვის, რაც დღეს გვაქვს სკოლებში. მოდით ასე ვთქვათ, რომ დაფინანსება რა თქმა უნდა საკმარისი არ არის და რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი იქნება დაფინანსება, უფრო სწრაფად მოხდება ამ ინფრასტრუქტურის გამოსწორება და იმ თანამედროვე სტანდარტზე მიყვანა, რაც გვინდა. ჩვენ, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე ეს დიდ პრობლემას წარმოადგენს და რაც შეეხება იმ კითხვას, რომ რას ხედავთ უფრო დიდი რთული პრობლემა და ადვილი პრობლემა, ეგრე ვერ გავყოფ ამ საკითხს. აი მაგალითისთვის გეტყვით, უბრალოდ თბილისის მაგალითს გეტყვით, რომ ყოველწლიურად თბილისში ძალიან იზრდება მოსწავლეების რაოდენობა უბნებში. ну იცით რომ ქალაქში შობადობა გაზრდილი არის და ქალაქში გადმოდიან ეხლანდელი არსებული ინფრასტრუქტურა რაც გვაქვს ამ რაოდენობას უკვე ვეღარ ყოფნის თბილისში რომ დაუშვათ ცენტრალურ უბნებში მიწის ნაკვეთების მოძიება ძალიან რთულია იცით თვითონ სამშენებლო პროცესიც კი რთულია იმიტომ რომ გადატვირთულობის გამო გარემო ძალიან გადატვირთულია. სამშენებლო პროცესზე უნდა გკითხოთ. დავუშვათ და სახელმწიფომ მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება და სკოლების ინფრასტრუქტურაში ჩადო 5-ჯერ 10-ჯერ უფრო მეტი ვიდრე დღეს იდება, ხო? რამდენად არსებობს თავისუფალ ბაზარზე იმის საშუალება, რომ ერთდროულად გაკეთდეს ბევრი სკოლა? ანუ გვაქვს თუ არა საშუალება, რომ ბევრი ტენდერი ერთად გამოვაცხადოთ, ბევრი გამარჯვებული ერთად გამოვავლინოთ. ეს ხომ არ გამოიწვევს პროცესის პარალიზებას, ამის რისკებს თუ ხედავთ? მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოს სამშენებლო ბაზარზე არის
კვალიფიციური სამშენებლო კომპანიების სიმცირე. ძალიან იგრძნობა ეს, იმიტომ რომ აქ მხოლოდ ერთობლივი დიდი მასშტაბური პროცესის დაწყებაზე არ არის საუბარი. ჩავარდნილი ტენდერების რაოდენობა ძალიან დიდია, იმიტომ რომ იმდენად არაკვალიფიციური სამშენებლო კომპანიები, რა თქმა უნდა, ყველაზე არ რომ მთლიან ბაზარს ვიხილავ ამ წუთას. დიდია, ანუ რამდენი პროცენტია გამოცხადებული? ნუ დაახლოებით 25%-ამდე, მოდი ესე ვთქვათ. საკმაოდ დიდი პროცენტია, მინდა გითხრათ, მაგრამ ეს გამოწვეული არის ერთ-ერთი მიზეზით რა, თავარი მიზეზი დაწყებას. რომ სატენდერო დოკუმენტაციასაც კი ვერ თვითთავენ ისე რა მოთხოვნებიც აქვს ჩვეულებრივად შესყიდვების კანონით რა მოთხოვნებითაც უნდა ატვირთოს კარტაღი სხვა შეავსოს და ასე შემდეგ ვერ ავსებენ რომ ვაზუსტებინებთ დაუშვათ იმასაც ვერ აზუსტებენ და შესაბამისად კანონს ვემორჩილებით და პირდაპირ დისკვალიფიკაციაზე მიდიან ეს კომპანიები. ამიტომ ესე ვარდება ძალიან ბევრი ტენდერი. ამის გამო და შესაბამისად თქვენი კითხვაზე მე მგონი მიგახვედრეთ პასუხი. დიდი მადლობა ბატონო ზვია, იმედი მაქვს რომ ჩვენ შემდგომში როდესაც შევხვდებით, უფრო შთამბეჭდავ ციფრებს, რიცხვებს დავასახელებთ იმ სკოლების რაოდენობაში, სადაც გაკეთებულია. დარწმუნებული ვარ. მადლობა ანა. მადლობა ზვია დროსტომაშვილ, საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს დირექტორს მასპინძლობდა მე გავთუაშვილი. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ზამთარს გადარჩენილმა ფაროსანამ გაღვიძება დაიწყო. თუ პარაზიტი დასავლეთიდან აღმოსავლეთ საქართველოშიც გადმოინაცვლებს ზარალი, რომელიც ქვეყანამ გასულ წელს მიიღო, რამდენიმე ათეული მილიონით გაიზრდება. რაც გეგმავს სამინისტრო აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის კუთხით, ამ თემას თათია ჩაფიჩაძე აგრძელებს. თათია, დილა მშვიდობის მოგესალმებით და გისმენთ. დილა მშვიდობისა, გასულ წელს აზიურ ფაროსანას შემოსევის შედეგად დასავლეთ საქართველოს რეგიონებს მნიშვნელოვანი ზარალი მიადგა პარაზიტმა სამეგრელოში, გურიასა და იმერეთში მასული თხილის მოსავალი ფაქტობრივად სრულად გაანადგურა, თუმცა ზარალის მასშტაბები რამდენჯერმე გაიზრდება, თუ მწერი აღმოსავლეთ საქართველოსაც შემოესება. გიორგი ხანიშვილი, საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე უნდა ჩაგვერთოს ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო გიორგი, ფაქტობრივად პარაზიტის გამოღვიძების აქტიური პერიოდი იწყება. მაინტერესებს, როგორ ხვდებით ამ პროცესს, რამდენად მზად არის ერთის მხრივ სამინისტრო და მეორეს მხრივ ფერმერები პარაზიტთან საბრძოლველად. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისათვის. ვფიქრობ, რომ საქართველოს მთავრობამ სტრატეგია, რომელიც შეიმუშავა, იყო ძალზე ეფექტური და შორსმივალ მიზნებზე გათვლილი. დღეისათვის მიმდინარეობს სტრატეგიის სრულფასოვანი შესრულება. შეიძლება ითქვას, რომ დასავლეთ საქართველოს ყველა რეგიონში, რომელიც განსაზღვრულია სტრატეგიით, სრულმასშტაბიანი შეწამლითი სამუშაოები დაწყებულია. სახელმწიფო ასრულებს წარმატებით მასზე დაკისრებულ მოვალეობას. ჩვენ და სასიხარულოდ მოსახლეობის ნაწილიც აქტიურად ჩაერთო აზიური ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლაში, მაგრამ ვისურვებდით, რომ მოსახლეობას უფრო მეტი ჩართულობა ყოფილიყო. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოში ჯერჯერობით არ ფიქსირდება აზიური ფაროსანის გავრცელება. მიმდინარე ეტაპზე ჩვენ გვაქვს რეალური სურათი, როდესაც როგორც მეხილეობის, ისე მევენახეობის რაიონებში უკვე 3-4 წამლობა ჩატარდა, რომელშიც არის ინსექტიციდები გამოყენები, რომლებიც ასევე აზიური ფაროსანას აზიანებს, მაგრამ მთლიანობაში აღმოსავლეთ საქართველოში პრობლემა შეიძლება ითქვას არ დაფიქსირებულა. დასავლეთ საქართველოში, როგორც აღნიშნე, წარმატებით მიმდინარეობს აზიური ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლა. ბატონო გიორგი, ახსენეთ, რომ ფერმერები ჩართულები არიან, თუმცა ისურვებდით უფრო მეტად მათ ჩართულობას. რა ტიპის პრობლემები არსებობს? რამდენად გამოიღო შედეგი იმ საინფორმაციო კამპანიამ, იმ აქტივობებმა, რაც გასულ წელს ჰქონდა, რამდენად არიან ინფორმირებულები და რამდენად თანმიმდევრულია ის პოლიტიკა, რასაც თქვენ და ფერმერები ერთობლივად ახორციელებთ. რა შედეგი გვაქვს წელს გასულ წელთან შედარებით? რამდენით არის შემცირებული და თქვათ რა სურათი გვაქვს? ჯერჯერობით საბოლოო შედეგებზე და სურათზე საუბარი ნაადრევია, თუმცა ჩვენ გვაქვს ცალსახად სათქმელი, რომ ფერმერთა გარკვეულმა ნაწილმა, ასევე დიდმა ფერმერებმა, როგორც არის ფერერო, ოლამი, დაიწყეს სამუშაოები. სამწუხაროდ ის სამუშაოთა ნაწილი, რომელიც უნდა დაწყებულიყო ფერმერების მიერ შემოდგომიდან, სრულყოფილად არ იქნა დაწყებული, მაგრამ იმის გამო, რომ უკვე შეხედეს, რომ ფაქტობრივად სახელმწიფო თავის მიერ ნაკის ვალდებულებას ასრულებს, თანდათანობით ისინიც აქტიურად ჩაერთვებიან იმედი გვაქვს ბრძოლაში.
უფრო და უფრო მეტი სურვილი გვაქვს. აზიური ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლა არ არის ანი და ჰოე, ასე ვთქვათ, სცენარეთა დაავადების წინააღმდეგ ბრძოლაში. თუ ჩვენ გვინდა ხარისხიანი და სტაბილური მოსავალი, მაშინ უნდა ჩატარდეს აგროღონისძიებები სრულად, რომელიც მრავალწლიან ციკლს მოითხოვს და ამ მიმდინარე წლის ციკლი უნდა დაწყებული იყოს შემოდგომით. ეს არის გასხლა, გასუფთავების სამუშაოები, ფუნგიციდებით დამუშავება, ის ყველა სამუშაო, რომელიც იმავე კალენდრებით არის აღწერილი, რომელიც ჩვენ დავარიგეთ. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ დასავლეთ საქართველოს 200,000 ოჯახში ჩვენ გასულ წელს დავალიგეთ წამალი, რომელმაც მიმდინარე ეტაპზე ფაქტობრივად აღმოფხვრა ყოველგვარი, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა, რომ აქვს თუ არა მათ შესაძლებელი საშუალებები, ესენი ნამდვილად დარიგებულია გასულ წელს და იმედია გამოიყენებენ. და ვფიქრობ, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი იმედის შეგვიძლია ვთქვათ, რომ წელვანდელი წელის მოსავალი იქნება უკეთესი, ვიდრე გასული წლის, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ეს იმედი გამართლდეს, მოსახლეობის ჩართულობა, მოსახლეობა, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია ბიზნეს შედეგი, ანუ თხილის მოსავალი, სიმინდის მოსავალი თუ სხვა კულტურების მოსავალი, უნდა შეასრულოს აგროტექნიკით გათვალისწინებული ღონისძიებები და შეწამლოს არა მარტო აზიური ფაროსანის წინააღმდეგ, არამედ სხვა მავნებლების წინააღმდეგ, ხოლო მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც არაერთხელ იყო აღნიშნული, მიტოვებული სახლები, მოხუცები თუ ასე შემდეგ, რომ შევამციროთ ჩვენ პოპულაციის მაქსიმალური რაოდენობა, ვიყენებთ დამუშავებას დეცისით, ანუ ეს უკვე კარგად არის ცნობილი საზოგადოებისათვის, ეგრეთ წოდებული ნისლის შექმნით და ჩვენ ფაქტობრივად მთლიან პერიმეტრს, ყველა სოფელს, ყველა ქუჩას, ყველა ასე ვთქვათ, დასახლებულ პუნქტს წამლით, მაგრამ ეს არ იქნება სრულიად დამფარავი და ამომწურავი. საჭიროა ფერმერების დაუზოგავი მუშაობა, რომ მიიღონ მოსავალი. ეს მოსავალი იყოს ხარისხიანი. ბატონ გიორგი, უკვე დაიწყეთ ეს აქტიური კამპანია, მე ვახსენო, რომ დაიწყო გამოღვიძების პერიოდი. მთელი წლის განმავლობაში, ასე ვთქვათ, მთელი სეზონის განმავლობაში შეგიძლიათ ვთქვათ, რა კამპანიები გაქვთ დაგეგმილი, რა თანმიმდევრობით, რამდენად სწორი იქნება ეს ყველაფერი და რა შედეგს ელოდებით სეზონის ბოლომდე. ახსენეთ, რომ უკეთესი მოლოდინები გაქვთ, ვიდრე გასულ წელს იყო. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს, რადგანაც ვიცით, რომ ისევ არსებობს ეს პრობლემა ისეთივე მასშტაბით თითქმის, რაც გასულ წელს იყო. არა, ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ უკეთეს შედეგებზე, ეს არის შეფარდებითი, არავის არასდროს არ უთქვია, რომ აზიური ფაროსანის პრობლემა 1 წელიწადში და თუნდაც 2 წელიწადში აღმოიფხვრება. ეს არის ის ღონისძიებათა გეგმა, რომელიც დავსახეთ, რომელიც გაწერილია მთელი წლის განმავლობაში, თუ რა უნდა გაკეთდეს და ჩვენ ვასრულებთ ამ ეტაპისთვის გათვალისწინებულ ღონისძიებებს. თქვენ იცით, რომ გასულ წელს ჩვენ გქონდა ღონისძიებები, რომლებიც იწყებოდა აზიური ფაროსანის მიერ ნიმფობის პერიოდში, ან როდესაც აზიური ფაროსანა გამოვიდა და დაიწყებდა კვებას, გამრავლებას და მერე ვიწყებდით აქტიურ სამუშაოებს. მიმდინარე წელს რადიკალურად შეიცვალა ბრძოლის მეთოდიკა, იმიტომ რომ დაგროვდა გამოცდილება და უკვე საკუთარი გამოცდილებით, არა მარტო კონსულტაციებით ხელმძღვანელობთ. ჩვენ აზიური ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლა დავიწყეთ, როგორც კი დაფიქსირდა და გამოვიდა შენობებიდან და გამოზამთრების ადგილიდან. ჩვენ ორი მეთოდით ვებრძვით ძირითადში, ეს არის წეღან ნახსენების ზემოთ დაინაფოგები, რომელიც ნისლით წამლავს, ეს არის მოიზრდა, მოკალი ან მოიზრდა და გაანადგურე მეთოდი, როდესაც შერჩეულია ტყისპირებში, პერიმეტრებში ხეების, რომელზედაც იყიდება ფერომონები და უშუალოდ ჩივის შესხურებით იმ ფერომონების დამუშავება ხდება. ამდენად ბრძოლის ის ღონისძიებები, რომლებიც დავიწყეთ, დასაწყისშივე ამცირებს მაქსიმალურად პოპულაციას და შესაბამისად გამრავლების უნარი ძალიან ნაკლებ წერს ექნება, ანუ ისაც გადაურჩება, მაგრამ ესეც არ იძლევა თვითდამშვიდების საშუალებას, იმიტომ რომ იცით თქვენ, რომ წერი ხასიათდება ძალიან კარგი გამრავლების უნარით, ამიტომ ის ფართობები, რომელიც არის კომერციულად მოსავლის მომცემი, უნდა დამუშავდეს ფერმერების მიერ. ჩვენი ღონისძიებები დაიწყო დროულად და მაქსიმალური ჩართულობით, ამისათვის ჩვენ მთელ საქართველოს მასშტაბით გვაქვს მონიტორინგისთვის განთავსებული ფერომონები, ყოველდღიურ რეჟიმში ოპერატიული შტაბი ღებულობს ამ მონაცემებს, ჩართულია თითოეული, ასე ვთქვათ, ჩვენგანი. გუშინ ბატონი მინისტრი ლევან დავითაშვილი იყო ჩასული და ადგილზე გაეცნო სიტუაცია არის აბსოლუტურად ადეკვატური არსებული რეალობის. ჩვენ გვაქვს ცხელი ხაზი, რომელზედაც ფიქსირდება ზარები და მოსახლეობასთან გვაქვს აბსოლუტურად დიალოგი, რომელსაც ვიყენებთ ნებისმიერ შემთხვევაში, ისე რომ ღონისძიებათა დღეისათვის არსებული პროგრამა ვითარდება წარმატებით. ბატონ გიორგი, წეღან ახსენეთ, მაგრამ მონიტორინგის ფერომონებზე დაფიქსირდება
დაფიქსირდება კიდევ ახალი პოპულაციები და დაფიქსირდება კონცენტრაცია, უკვე მეორად წამლობას დავიწყებთ, ჩვენ გვაქვს განსაზღვრულო მიმდინარე წელს, თუ კი საჭირო იქნება 4-ჯერ შეგვიძლია დავამუშავოთ ერთი და იგივე ფართობები, ამისთვის მობილიზებული 170 ერთეულამდე ტექნიკა, შეძენილი გვაქვს სათანადო ინსექტიციდები, დატრენინგებულია ჩვენი თანამშრომლები, ძალიან აქტიური ჩართულობა გვაქვს ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებთან და სოფლის რწმუნებულების საკრებულოები მუდმივად არიან ჩართული, კარგად მუშაობს ოპერატიული შეტყობინების სისტემა და თითოეული სოფელი დროულად ხდება გაფრთხილება თუ როდის როგორ მოხდება შეწამლა, ჩვენ არაერთი რეალური ქმედები დავადასტურეთ, რომ მაქსიმალურად უფრთხილდებით ფუტკარს, უფრთხილდებით სხვადასხვა კულტურებს, რომელიც ადგილზეა და მოსახლეობასთან შეთანხმებულ რეჟიმში მუშაობ, თუმცა შემიძლია დავადასტურო, რომ არანაირ ზიას არც ერთ ასე ვთქვათ სასოფლო-სამეურნეო კულტურას ან თუნდაც ფუტკარს არ აყენებს ის წამლობები, რომლებსაც ჩვენ წამლავთ და ის დოზები, რომლებსაც ჩვენ წამლავთ, ეს ძირითადში აქცენტირებული აზიური ფაროსანის პოპულაციის მაქსიმალურ შემცირებაზე ყველა სტადიაზე. ბატონო გიორგი, წეგან ახსენეთ გარკვეულწილად, მაგრამ მაინც მინდა რომ ჩაგეძიოთ, გავრცელდა რამდენიმეჯერმე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კახეთში შეინიშნებოდა გავრცელება აზიური ფაროსანის. ადასტურებთ რა ამ ინფორმაციას თუ არანაირი გავრცელების საშიშროება და ეს საფრთხე დღესდღეობით აღმოსავლეთ საქართველოსთვის არ არის? საშიშროება ბუნებრივი არსებობს ყოველთვის, ამის აღმოფხვრა შეუძლებელია, მაგრამ მე ვამბობ, რომ აზიური ფაროსანის პოპულაციის ის მასშტაბი, რომელიც დამაზიანებელია სოფლის მეურნეობის პროდუქციისათვის, აღმოსავლეთ საქართველოში, არც ქართლში, არც კახეთში, არც ქვემო ქართლში, არც ერთ რეგიონში არ დაფიქსირებულა. რაც შეეხება ერთეულ შემთხვევებს, პოპულაციებს, ეს რა თქმა უნდა ფიქსირდება აზიური ფაროსანის შემთხვევები თბილისშიც, მაგრამ ეს ექნება ცხოვრების ის რეჟიმი, რომელთანაც მოგვიწევს ჩვენ შრომა და ბრძოლა და მასთან მუდმივი გამკლავება, მაგრამ ამ ეტაპზე აღმოსავლეთ საქართველოში მასიური შეწამლების ჩატარების სახელმწიფოს მხრიდან არ იგეგმება, იმიტომ რომ ამის საჭიროება ნამდვილად არ დგას. მონიტორინგის სისტემა, რომელიც მთელ საქართველოშია განთავსებული, ყოველდღიურ რეჟიმში გვაწევს ინფორმაციას, თუ კი სადმე შეიქმნება სხვა კრიტიკული და ცხელი წერტილები, სახელმწიფოს აქვს ამის რესურსი, აქვს შესაბამისი რეზერვები და მომენტალურად ოპერატიულად იქნება რეაგირება თითოეულ ასეთ შემთხვევაზე გატარებული. ბატონ გიორგი, ასევე მინდა გკითხოთ ბიოლოგიური მტრის მოძიების პროცესიც. ამ კუთხით თუ გვაქვს რაიმე სიახლეები და თუ არის რაიმე გადაწყვეტა სამინისტროს მხრიდან? ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ჩვენ მქონდა პროგრამა რამოდენიმე მიმართულებით განსაზღვრული, მათ შორის ერთ-ერთი იყო მეცნიერების მაქსიმალური ჩართვა, ჩვენ გავაფორმეთ უკვე ხელშეკრულება რუსთაველის ფონდთან, რომელიც გამოაცხადებს საგანათო კომპონენტს და რუსთაველის ფონდის მეშვეობით ქართველი მეცნიერები მიიღებენ შესაძლებლობას დაფინანსდეს მათი კვლევები და იყოს გამოვლენილი როგორც ბუნებრივ მტერთან, ისე შემოყვანილთან და ისე სხვადასხვა ასე ვთქვათ ბიოპრეპარატებთან ბრძოლის მეთოდების შესწავლილი. ამავე დროს, რა თქმა უნდა, ჩვენ ზუსტად ვასრულებთ იმ გეგმას. ჩვენი დელეგაცია იცით თქვენ რომ გაგზავნილი იყო შვეიცარიაში, გადმოვიღეთ ჩვენ შვეიცარიის ანალოგიური ლაბორატორიის მაგალითი და ჩვენი სამინისტროს რწმუნებული სამეცნიერო კვლევითი ცენტრი აწარმოებს უკვე ბაზრის მოკვლევას და სულ რამოდენიმე თვეში ჩვენ დასავლეთ საქართველოში ანასეულის ბაზაზე გვექნება სამეცნიერო კვლევითი ცენტრი და ლაბორატორია აღჭურვილი სრულად იმ მოწყობილობებით და ლაბორატორიული აღჭურვილობით, რაც საჭიროა ბუნებრივ მტერთა ბრძოლის კვლევისთვის და ჩვენ დავიწყებთ ამ კვლევებსაც. ვფიქრობთ, რომ წინასწარი მონაცემები დამაიმედებელია, არა მარტო თავშად მწერი ეგრეთ წოდებული სამურაი კრაზანის შემოყვანა, არამედ ადგილზეც არის მონაცემები, რომ ბიოლოგიური ბუნებრივი მტერი შეიძლება გამოვლენილი იქნას საქართველოშიც. ჩვენ ამ შემთხვევაში გავააქტიურებთ, თუ კი ესეთი მართლა გამოჩნდა ადგილობრივი მტრის შესაძლებლობას და პოპულაციას, რომ ჩვენი ბუნებრივი რესურსებით ვებრძოლოთ იმ ინვაზიურ მავნებელს, რომელმაც გასულ წელს ასეთი დიდი ზიანი მოგვაყენა, ძალიან დიდი მადლობა. ვფიქრობთ, რომ ეს ზიანი შემცირებული იქნება ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი, იმედი მაქვს რომ ფერმერებს წელს გაცილებით ნაკლები ზარალი ექნება, ვიდრე ეს იყო გასულ წელს. გიორგი ხანიშვილი პასუხობდა საქმიანი დილის შეკითხვებს, ანა. თეთია, მადლობა ნამდვილად საინტერესო თემისთვის. დარწმუნებულია რომ ფაროსანის საკითხს ჩვენ მომავალშიც დაუბრუნდებით და მივადენებთ თვალს იმ ყველა პროგრამას, რომელიც ამ მიმართულებით საქართველოს მასშტაბით ხორციელდება. საქმიანი დილას კი დღეს ამით ვასრულებთ. ბედნიერი უქმეები მინდა გისურვოთ, იქამდე ქალების ნარატივი გელოდებათ, რა თქმა უნდა, გვანცალაღეცესთან ერთად ზუსტად 11-ზე და არ უნდა გამოგრჩეთ ანალიტიკის ეთერი ელენე კვანჭელაშვილთან ერთად. ბედნიერი შაბათ-კვირა.